დილა მშვიდობის ირაკლი რუხაძე ლიბერტი ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს უერთდება პადო გურგენიძე კიტოებს კიდევ ერთხელ მოგესალმებით რამდენიმე თვიანი და შესაძლოა ცოტა მეტი ხნითაც გაგრძელებული მოლაპარაკებები ლიბერტი ბანკის შეძენაზე ფინიშს უახლოვდება ლიბერტი ბანკის საგანგებო საერთო კრება 14 აგვისტოს ჩაინიშნა კრებაზე სამეთვალყურეო საბჭოს ცვლილებებს განიხილავენ რომლის მიხედვითაც საბჭოს ირაკლი რუხაძე უერთდება ამასთან საბჭოს უერთდება ასევე გიორგი კალანდარიშვილი და დავით ჩონია ეს ორი უკანასკნელი რუხაძის გუნდის წარმომადგენლები არიან რომლებიც დღეს ტელეკომპანია იმედში და რუხაძეს კუთვნილ ჰანიუელ პარტნერსში საქმიანობენ. ამასთან კრებაზე განიხილება ლადო გურგენიძისთვის ხელშეკრულების შეწყვეტის საკითხიც ყოველგვარი ეჭვის გამორიცხვის მიზნით ბანკის მიერ ვლადიმერ გურგენიძისთვის აღნიშნული შეტყობინების გაგზავნის დღეს უნდა მოხდეს თანხების გადახდა ცხადია საუბარია ლადო გურგენიძეზე ყოველთვიური ძირითადი ხელფასის სამმაგი ოდენობით იმ შემთხვევაში თუ ვლადიმერ გურგენიძე გაუგზავნის ბანკს ხელშეკრულების შეწყვეტის შეტყობინებას უფლებამოსილება უნდა მიენიჭოს მალიკ იშმურატოვს და ალექსი ხოროშვილს ან კიდევ მესამე პირს ბატონ დავით მელიქიძეს ფინანსურ დირექტორს ბანკისა რომ ბანკის სახელით დააკმაყოფილონ ვლადიმერ გურგენიძის თანამდებობიდან გადადგომა უკითხულობთ ბანკის საერთო კრების დღის წესრიგში მოკლედ ასეა სავარაუდოდ აგვისტოს ბოლომდე პროცესი დასრულებული იქნება და ირაკლი რუხაძეს კუთვნილი კომპანია ეს იქნება ჰანიუელი თუ სხვა ლიბერტი ბანკის მეპატრონე გახდება რომელიც 2016 წლის მონაცემებით და აქტივების მიხედვით რიგით მესამე ბანკს ყიდულობენ საქართველოში საუბარია ლიბერტი ბანკზე და აი როგორ გადანაწილდება მენეჯმენტი ლიბერტი ბანკში ეს უკვე სექტემბრის დასაწყისისთვის გვეცოდინება მასმედიისთვის თუ სხვა საშუალებებით, მასმედიით თუ სხვა საშუალებებით და სულაც ინტერნეტით, რომელმაც საქართველოს ყველა კუთხე-კუნჭული ნამდვილად ვერ მოიცვა, როგორც ამას საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტით საქართველოს მთავრობა გვპირდებოდა, მაგრამ აი ფასი კი ნამდვილად დაედო. ძვირია თუ იაფი ინტერნეტი საქართველოში. ფასის შეფასებისას ბევრს ხარისხის პრობლემაც გაახსენდება. საუკეთესო ბარომეტრი მაინც მომხმარებელია. თუმცა არსებობს მოსაზრებების და ანალიზიც თუ რეალურად რა ხდება ბაზარზე. ფიქსირებული ინტერნეტის ბაზარზე ფასები მაღალია, ხარისხი კი დაბალი. ასეთია კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ხელმძღვანელის კახა ბექაურის პოზიცია. მისი თქმით, კომისია ამის გამოსასწორებლად ფუნდამენტურ ცვლილებებს გაატარებს კომუნიკაციის მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ აღნიშნული შედეგის მისაღწევად რამდენიმე ფუნდამენტური საკითხის გადაწყვეტაა საჭირო, რომელზეც კომისია უკვე მუშაობს უცხოელ ექსპერტებთან ერთად. საქმის კურსი ცხადია დაუკავშირდა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას, თუმცა მათ ამ ეტაპზე მეტი კონკრეტიკისგან, ანუ კომენტირებისგან თავი შეიკავეს. ბექაურის პოზიციას მცირე და საშუალო სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე მიხეილ გოთუშია იზიარებს და ამბობს, რომ მაშინ, როდესაც სომხეთში ინტერნეტი საქართველოდან შედის, ის იქ უფრო იაფია. ბატონი გოთუშია ამბობს, რომ ინტერნეტის სიძვირე სატრანზიტო ქსელზე მაღალი ტარიფები განაპირობებს, რაც საქართველოს კანონმდებლობით არ რეგულირდება. ასოციაცია სწორედ ამ ტარიფის დარეგულირებას ითხოვს. მიხეილ გოთუშია ბრძანებს, რომ შეიძლება საცალო და საბითუმო ტარიფებს შორის ასეთი განსხვავება იყოს, როგორც საქართველოშია. მისი თქმით უცნობია, რამდენი ინტერნეტი გადის საქართველოზე ტრანზიტულად. ეს არის დამოკიდებული ტრანსპორტზე, ანუ სატრანზიტო ქსელზე. სატრანზიტო ქსელი ჩვენი ოპერატორებისთვის არის ძვირი და სიტუაცია სომხებისთვის არის იაფი. ეს იმის გამო, რომ უბრალოდ დარეგულირებული არ არის. ვისაც აქვს ეს ქსელი, მას შეუძლია ნებისმიერი ტარიფი დაუდოს ნებისმიერ ოპერატორს მისცეს ნებისმიერი ტარიფი. არანაირი რეგულაციაში არ არის. მარეგულირებელმა უნდა დაარეგულიროს ეს ბაზარი, უნდა შეისწავლოს და უნდა ნახოს რეალური ღირებულება რა არის. და მაშინ იმ სხვა ქვეყნის ოპერატორისთვისაც და ჩვენთვისაც ერთნაირი ფასი იქნება.
კოტოში ასევე ბრძანებს, რომ ვისაც აქვს წელი, მას შეუძლია ნებისმიერ ოპერატორს მისცეს ნებისმიერი ტარიფი და ეს არანაირ რეგულაციაში არ ზის. მარეგულირებელმა უნდა დაარეგულიროს ბაზარი და უნდა ნახოს, დათვალოს და შეაფასოს, რა არის რეალური ღირებულება. მაშინ სხვა ქვეყნის ოპერატორებისთვისაც და ჩვენთვისაც ერთნაირი ფასი იქნება. აღარ იქნება ისე, რომ სომხეთში უფრო იაფი ინტერნეტი იქნება, ვიდრე საქართველოში. მსგავსი ანომალიისგან ნამდვილად შორს ვიქნებით. ჩვენ მივყვებით ამ საკითხს ბოლომდე. ამ შემთხვევაში უკვე ბიზნეს მედია საქართველოს გულისხმობ. ამის მიზეზიც ბევრია. საუბრები ახალ ტექნოლოგიებზე თუ ინოვაციებზე თუ სერვისების ექსპორტზე საქართველოსთან პირდაპირ კავშირშია კომუნიკაციების და მეტადვე ინტერნეტის არა მხოლოდ ხელმისაწვდომობასთან, არამედ მის ფასთან და ხარისხთან. ხარისხიანი ინტერნეტი და ხელმისაწვდომი აცთავარია ხელმისაწვდომი კომუნიკაციები განსაზღვრელია მათ შორის ტურისტული ნაკადებისთვის და სხვადასხვა სარეიტინგო სააგენტოებისთვის, რომლებიც აფასებენ მსოფლიო ქვეყნებს სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით. ამჯერად და ამ ჯემზე ინტერნეტს არ შევეხებით, თუმცა ძალიან ავტორიტეტულმა კომპანიამ Mastercard-მა ყოველწლიური და მორიგი კვლევა გამოაქვეყნა ცნობილი სახელით Global Destination Cities Index, თუ რომელ ქალაქებს სტუმრობს ყველაზე მეტად უცხოელი ტურისტი. კვლევა 132 ქალაქს მოიცავს და 2016 წლის მონაცემებით ყველაზე მეტი 21.5 მილიონი ტურისტი ტაილანდის დედაქალაქ ბანგკოკს ესტუმრა. მეორე ადგილზე ინგლისის დედაქალაქი ლონდონია, თითქმის 20 მილიონი ტურისტით, მესამეზე კი პარიზი, 18 მილიონი ტურისტი. მას მოყვება დუბაი, 15 მილიონს აჭარბებს ტურისტები, შემდეგ ნიუ-იორკი, 12.8, სინგაპური, 12 მილიონი 100.000, კუალა-ლუმპური, 12 მილიონი, სტამბოლი, 12 მილიონი ვიზიტორი, ტოკიო და სეული, შესაბამისად 11 მილიონი 700.000 ვიზიტორი და სეული 10 მილიონი. მოკლედ 2016 წელს ტურისტების რაოდენობა ყველაზე მეტად 24%. იაპონიის ქალაქ ოსაკაში გაიზარდა. ზოგადად აზიაში ტურიზმის სწრაფად ზრდის გამოკვეთილი ტენდენციაა. ტურისტების რაოდენობის მხრივ 10 ყველაზე სწრაფად მზარდ ქალაქებს შორის 8 აზიური ქალაქია. ყველაზე მეტი თანხა კი 2016 წელს ტურისტებმა დუბაიში დახარჯეს. ეხლა შოქში არ ჩავარდეთ. საუბარია 31 მილიარდ 300 მილიონ დოლარზე. მეორე ადგილზე დანახარჯებით ლონდონია, სადაც ტურისტებმა 20 მილიარდი დოლარი დახარჯეს. ესეთი ამბები. ხოლო აი უახლეს ინფორმაციებს რაც შეეხება, იანვარ-აპრილში მსოფლიოში ტურისტების საერთო რაოდენობა 369 მილიონი შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6%-ით არის გაზრდილი და მიმდინარე წლის 4 თვეში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მსოფლიოში ტურისტების რაოდენობა 21 მილიონით გაიზარდა. და 369 მილიონი შეადგინა, ეს უკვე აღნიშნულია მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ინფორმაციაში. როგორ ველი ქართულ ხელწერას ამ ორგანიზაციაში ნეტა ვინმე მიცოდეს. ზრდის ტენდენციაა შენარჩუნებული მაის-აგვისტოს პერიოდში. სხვა შორის საქართველოს საპროგნოზო მაჩვენებელი წელს 7 მილიონამდე ტურისტია. ხა ყველა შერატონში მოხვედრის მსურველი ალბათ ნაკლებად იქნება. მაგრამ სურველებს განახლებული სასტუმრო შერატონ თბილისი სულ მალე უმასპინძლებს. მართალია შერატონ მეტეხი პალასი ერთი წლის დაგვიანებით გაიხსნება, მაგრამ აი ფოტოების მიხედვით ურიგო გარემოს სტუმრებს ნამდვილად არ შესთავაზებს. საქართველოში პირველი 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს რენოვაციაში 45 მილიონი დოლარი ჩაიდო. განახლებულ შერატონში 220 ნომერი იქნება, ასევე გაფართოვდება აუზი, მოეწყობა სპორტდარბაზი, შიდა აუზი, მიმდინარეობს წინა მოსამზადებელი საუბუშავოები, ასევე კაზინოს მოსაწყობადაც. შერატონ მეტეხი პალასი რაკია ჯორჯიამ 2014 წლის ბოლოს დახურა და რენოვაცია დაიწყო. იგეგმებოდა, რომ სასტუმრო 2016 წლის ბოლოს უნდა გახსნილიყო, თუმცა გარკვეული შეფერხებები არსებობდა, მათ შორის დავებიც, შერატონ მეტეხთან დაკავშირებით, თბილისის შერატონის გულისხმობ ცხადია, რამაც ბუნებრივად შეუშალა ხელი ამ ყველაფრის დროულად გახსნას. თუმცა არ ვიცი, ალბათ უფრო ჩემი თაობის წარმომადგენლებს ემახსოვრებათ ნამდვილი შუქურა და ევროპული
ოაზისი, ანგნევოდ კაპიტალისტური ოაზისი ჩაბნელებულ თბილისში შედარებით ჩუა 90-იანებში, სასტუმრო, რომლის აშენებასაც თავის დროზე სოლიკო ხაბეიშვილი ედგა სათავეში და იგი ძირითადად ავსტრიული ინვესტიციებით არის აშენებული. ცნობილი ფაქტია, რომ ავსტრიელი ბიზნესმენი ლეოპოლდ ბაუსბეკი ავანგარდში იყო იმ პერიოდში ინვესტირების განხორციელებისას ტურიზმის, კერძოდ სასტუმრო სექტორში. ამ ჯგუფს ეკუთვნოდა სხვათა შორის იდეა და შემდეგ სასტუმრო მარკო პოლოც გუდაურში, ისევე როგორც მთელი გუდაურის განვითარება. ძალიან შეიძლება შორს წაგიყვანო წარსულისკენ, მაგრამ რა ვქნა, მე სწორედ იქიდან მოვდივარ და ეს არის ალბათ მიზეზი იმისი, რომ შედარებით ბევრი ინფორმაცია გვაქვს, მათ შორის იმ რამდენიმე სტრატეგიულ ინვესტორზე, რომლებმაც ყველაფერი მოახერხეს და ბნელეთიდან ეს ქვეყანა თავის დროზე გამოიყენეს. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. გუდაურიდან ცოტა კიდევ სვანეთისკენ უნდა ავინოცვლოთ. უმშვენიერესი საქართველო მოგზაურობა სვანეთის მთებში. ასეთი არის სათაური სტატიის, რომელიც ბრიტანულმა გამოცემმა Guardian-მა გამოაქვეყნა და ამ სტატიის ავტორი საქართველოში, კერძოდ კი სვანეთში მოგზაურობის შესახებ ყვება. ის ამბობს, რომ ბრიტანეთიდან ქვეყანაში მოხვედრას ვიზიარის მიერ დამატებული პირდაპირ ფრენების მეშვეობით შეძლო, კერძოდ კი თვითმფრინავი არა საქართველოს დედაქალაქში, არამედ ქუთაისში ჯდება, საიდანაც სვანეთში მოხვედრა შესაძლებელია. ისე დავამატებდი, რომ კიდევ უფრო მარტივად ვიდრე თბილისიდან წავიდოდა. სვანეთი ნამდვილად დაუვიწყარ თავგადასავალს პირდება ბრიტანელებს, წერს სტატიის ავტორი და აღნიშნავს, რომ სვანები დამოუკიდებელი ფერმერები არიან, მაგრამ ტურიზმი მათთვის შემოსავლის წყაროა. ის ასევე ამბობს, რომ გესტჰაუსში, სადაც თავად იმყოფებოდა, მასპინძლები დამატებით ოთახებს აშენებდნენ ვიზიტორებისათვის და აღნიშნავს, რომ მულახზე მის შტაბ-ეტილებებთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცელი და ბევრი რამის გაზიარება შეუძლია, თუმცა ის რომ დასახლებაში ბევრია მაღალი ქვისგან აშენი შუა საუკუნეების კოშკები, რომლებიც დაახლოებით 20 მეტრის სიმაღლისა და ძველ დროში მტკისგან დასაცავად გამოიყენებოდა, ეს ამ სტატიაში ხდება. კიდევ ერთი სხვადასხვა გუშინ ასევე საქართველოს შესახებ საერთაშორისო საზოგადოებისთვის გამოქვეყნებული და მარტივად ხელმისაწვდომი სტატია Forbes-ის მიერ დაწერილი სტატია იყო, რომელიც აღარ არის სვანეთზე, არამედ ის არის უკვე ქართულ სამზარეულოზე და ქართველების ეროვნული სამზარეულო და ყველაზე საუკეთესო კერძად ამ სტატიაში ხაჭაპურია დასახელებული. ამ ქვეყნის ეროვნული საკვები და ყველაზე გემრიელი ყველიანი პიცა და თქვენ შესაძლოა არ იცოდეთ, სად არის საქართველო, ის თურქეთსა და რუსეთს შორის მდებარეობს და მას ბევრი ტურისტი სტუმრობს, წერს ამ შემთხვევაში უკვე Forbes-ში გამოქვეყნებული სტატიის ავტორი. იქვე აღნიშნულია, რომ ქართულ კერძებსა და მაგირის გაწყობის რიტუალთან დაკავშირებით ცალკე მონათხრობია და რომ ხაჭაპურს წარმოუდგენლად დიდი ნაჭრები აქვს და ის სუფრასთან ყოველთვის ცხელი მოაქვს პირდაპირ ღუმელიდან გამოყებული. ყველი საქართველოს ყველა კუთხეში მზადება და ყველა ოჯახს ხაჭაპურის მომზადების საკუთარი რეცეპტი აქვს, აღნიშნავს ავტორი და ამბობს, რომ ქართულ მაგიდას სუფრას უწოდებენ, სადაც მინიმუმ 20 თეფში კერძია. აი ასე Forbes-ში ასეთი დახასიათება ხვდა წილად საქართველოში და ქართულ სამზარეულოში არსებულ ტრადიციებს, რომელიც დაარწმუნებულა, რომ ბევრისთვის ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება იყოს მიღებული, მაგრამ სტუმრებს ნამდვილად გააუცებდათ 20 განსხვავებული კერძი მაგიდაზე. ჩემი მეგობრები და კოლეგები წერენ, რომ ისეთი ნარატივი ქონდაო, რომ არ მცოდნოდა ვისაუბრებდაო, თამარ მწერსკეკენაძე, ვიფიქრებდიო, რომ 100 წლის გაცილაპარაკობსო, რატო იბერებ თავსო და ჩემო ძვირფასო თამა, ახლა მომისმენე ნახე რა ინფორმაცია მაქვს. Apple-მა მოკლემეტრაჟიანი ფილმი გამოუშვა, ახლა გავა უკვე ეთერში, დუეინ ჯონსონისა და სირის მონაწილეობით. სირის ფუნქცია ყველა მიცის, რაც არის განსაკუთრებით მათ, ვინც Apple-ს ხმარობს. გუშინ დუეინ ჯონსონმა თავის ტვიტერზე გამოავლინა, რომ ის Apple-ის ახალ ფილმში დაადასტურა მონაწილეობის მიღება კომპანიის ხმოვან ასისტენტ სირისთან ერთად. მსახიობის შეფასებით ფილმი იქნება ყველაზე მაგარი, სექსუალური და სასაცილო, რომელიც ოდესმე კი გინახავ. Telefilmi ფაქტიურად აღებულია დუეინ ჯონსონისა და Apple-ის ხმოვანი ასისტენტის ურთიერთობაზე. მაგრამ არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ ამასთან მიმართებაშიც Apple-თან მიმართებაშიც უიღბლონი ვარ. ახლა როგორია ქართველებმა
ცხადია Apple-ის მომხმარებლებმა სირი დამეხმარე ამაში, სირი დამეხმარე იმაში. ბედი უნდა ყველაფერს, ძალიან რთულია ქართველობა, ძალიან რთულია და ამაში მიუხედავად იმისა, რომ ამ ფუნქციის ხშირი მომხმარებელი არა ვარ, ფუნქციის კიდევ ერთხელ დავწმუნდი დუეინ ჯონსონის მაგალითს. თუმცა ფილმი ნამდვილად სახალისო გამოვა და 3 წუთი ნახევარს თუ დაკარგავთ, საკმაოდ იხალისებთ ამ თემასთან დაკავშირებით. Sent you an email about Mr. Nakamura can discuss your fashion line. I'm out. Hey Siri, show me photos of my fashion line. Hiroka-san, what do you think? It doesn't really matter what I think. What do you think? Oh, I think it's showtime. Everything in life is made up of 4 elements. Wind, fire, water, rocks. Hey Siri, text Chef Luda. I want to cook. Hey Siri, how many ounces in a centiliter? არ ვიცი, რამდენად შევა დუეინ ჯონსონი და სირი მსოფლიო მოვლენების ისტორიაში. ფაქტია, რომ ხო. არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ თუ შედარებით გახალისეთ, ის საკმარისი იქნება საიმისოთ, რომ გადახვედოთ 25 ივლისის ღირსშესანიშნავ თარიღებს. მოდი ვნახოთ რა მოხდა ამ დღეს მსოფლიოში და საქართველოში. კალენდარი, ნინი ლონგურაშვილი და შალვა ბერაძე. შალვა ხო ბერაძეა? აი, ნინი. ამჯერად არ შემშია. დაკელები და გვარებით. 1897 წლის 25 ივლისს ჯეკ ლონდონი უერთდება კლონდაიკის ოქროს ცხელებას, სადაც ის თავის პირველ წარმატებულ ნაწარმოებებს წერს. 1899 წლის იანვარში სან-ფრანცისკოს ჟურნალმა Overland Monthly გამოაქვეყნა მისი პირველი ჩრდილოური მოთხრობა მათთვის ვინც გზაშია. ამას მოჰყვა სხვა მოთხრობები, რომლებიც ჩრდილოეთის ოდისეასთან ერთად გამოიცა 1900 წელს ერთ კრებულად სახელწოდებით გლის შვილი. მალე ჯეკ ლონდონი სახელგანთქმული მწერალიც გახდა. 1919 წლის 25 ივლისს საქართველოში შეიქმნა სტატისტიკის პირველი ეროვნული სამსახური. კომიტეტს მაშინ დაევალა ყოველგვარი სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის სტატისტიკური სამუშაოების წარმართვა. ისტორიული წყაროების მიხედვით სტატისტიკური ცნობების მოპოვება საქართველოში მე-19 საუკუნიდან იწყება. დღეს საქართველოში სტატისტიკურ საქმიანობას დამოუკიდებელი სტრუქტურა, საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატისტიკის ეროვნული სამსახური, საქსტატის საერთაშორისო მეთოდოლოგიისა და სტანდარტების გათვალისწინებით ახორციელებს. მისი ფუნქციების სამართლებრივ ბაზას 2009 წლის 11 დეკემბრიდან წარმოადგენს საქართველოს კანონი ოფიციალური სტატისტიკის შესახებ. 1965 წლის 25 ივლისს ნიუპორტის სახალხო ფესტივალზე ბობ დილანი ელექტრო გიტარას იყენებს პირველად. 2000 წლის სექტემბერში რომის პაპის იოანე პავლე მეორის თხოვნით ბობმა კონცერტი გამართა რომში. დეკემბერში კი დილანი გახდა ერთ-ერთი იმ 5 ადამიანიდან, რომელთაც წილად ხვდათ ყველაზე გამორჩეული კენედის ცენტრის ჯილდო, რომელსაც ამერიკაში ანიჭებენ საუკეთესოდ შესრულებული საქმიანობისათვის. 2016 წელს დილანს გადაეცა ნობელის პრემია ლიტერატურის დარგში, ამერიკული სიმღერების ტრადიციაში შეტანილი ახალი პოეტური ხერხებისათვის. ისე იდეაში ახლა ალბათ ელექტროგიტარა უნდა კონდეს საქმიანი სტუდიაში. ბობ დილანის და ამის აღსანიშნავად მithumetes თავის დროზე კათოლიკური ეკლესიის წინამძღვარმა, როგორც ჩვენ სკოლაში იყო აღნიშნული, თხოვნით მიმართა ბობ დილანს, რომ კონცერტი გაემართა ამასთან დაკავშირებით. ესეა. კარგი. არ ვსურს არანაირად ბიზნეს გადაცემის ეთერებში წიაღსვლები ვაკეთო რელიგიურ მოტივებზე. შემიძლია მხოლოდ ერთი ვთქვა, რომ შემდეგი 3 საათის განმავლობაში, თითქმის 3 საათის განმავლობაში, ძალიან საინტერესო ეთერი გელით, სულ რამდენიმე წამში ანა ლაპიაშვილი უკვე შემოგთავაზებთ საქმიანი დილის პირველ საინფორმაციო კოლაჟს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. აი მანამდე მოდი დავთქვით, ვის ველით დღეს სპიკერებად, რა თემებს გავშლით შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში, ვიდრე გვანცალაღიზე შემოგვივარდება ქალების ნარატივით. 25 ივლისს
უმრავლესი საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ხათუნა გველესიანი ორგანიზაციის იარე ფეხით წარმომადგენელი, დილა კვაშილავა ფონდის პარტნიორობა საგზაო საფრთხოებისათვის დამფუძნებელი, ევა ბოჭორიშვილი გალტენ ტაგარტის ეკონომისტი, გოგა მელიქიძე გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, ნინო დაბატაძე განათლების საერთაშორისო ცენტრის დაფინანსებული სტუდენტი, ნიკოლოზ მელქაძე განათლების საერთაშორისო ცენტრის კომისიის წევრი, მაია სიდამონიძე პროთრალ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, ნაუკა ბერძენიშვილს ტურიზმის ინსტიტუტის აღმასრულებელ დირექტორს უმასპინძლებს. მოსტუმრება ნანა ბერძენიშვილი, ნესკრა ჰიდროს გარემოს დაცვისა და სოციალური ჯგუფის ხელმძღვანელის მოადგილე. რა უნდა იყოს საქმიანი და რაღა თქმა უნდა ტევ პირველზე. საქმიანი დილა ბიზნეს სიახლეების პირველი კოლაჟით გრძელდება. ივნისში საქართველოდან ელექტროენერგიის ექსპორტი გაიზარდა მიუხედავად იმისა, რომ შიდა მოხმარების 98%-ზე მეტი შიდა წარმოებით აკმაყოფილდა. ოფიციალური მონაცემებით ექსპორტზე 230 მილიონი კილოვატ-საათზე მეტი ელექტროენერგია გასული, რაც წინა წლის მაჩვენებელზე მეტია 212 მილიონი იყო მაშინ. ივნისში ექსპორტის უდიდესი წილი რუსეთზე მოდიოდა 122,16 მილიონი კილოვატ-საათი, სომხეთის წილი 42,3 მილიონი კილოვატ-საათი იყო, თურქეთის კი 65,11 მილიონი კილოვატ-საათი. აღსანიშნავია, რომ ექსპორტზე საქართველოდან ჯამში 421 მილიონი კილოვატ-საათია გატანილი, თუმცა მკვეთრია ამ სეგმენტში სავაჭრო დეფიციტიც. იმპორტმა 6 თვეში 888,3 მილიონი კილოვატ-საათს გადააჭარბა. TBC ბანკი პროგრამა სტარტაპერის მონაწილეებს 2 მილიონი ლარით დააფინანსებს. ბანკი 5 თვის შედეგებს აჯამებს და აცხადებს, რომ პროგრამის დაწყებიდან დღემდე სტარტაპს ესხით 50-მა სტარტაპერმა ისარგებლა. პროგრამაში მონაწილე სტარტაპები სამშენებლო, ფეხსაცმლის და ტანსაცმლის წარმოების, აგროსექტორის, ტურიზმის, ტრანსპორტირების, ლოჯისტიკის, ჯანდაცვის და სხვა სფეროებში ოპერირებენ. სტარტაპს ესხის გარდა პროგრამის ფარგლებში სპეციალურად სტარტაპერებისათვის საბანკო პროდუქტების პაკეტით შეიქმნა სტარტაპ ენერჯი ბარათი, რომელშიც საკუთარი როლი აქვს სოკარ პეტროლიუმ ჯორჯიას და ის TBC ბანკთან ერთად ბარათს ამზადებს, რომელიც საწვავზე ფასდაკლებას გულისხმობს და სტარტაპ ლიზინგი კიდევ ერთი პროდუქტია. დამწყებ ბიზნესებს ამ პროდუქტებზე შეღავათიანი ტარიფების სარგებლობის შესაძლებლობა აქვთ და 5 თვის განმავლობაში სტარტაპერის საბანკო პროდუქტების პაკეტით 6,000-მდე სტარტაპ კომპანია მისარგებლა. ფეხბურთის განვითარების ფონდში დასაქმებული თანამშრომლების საშუალო თანამდებობრივი სარგო 3,000 ლარით არის განსაზღვრული, მაშინ როდესაც მოქმედი კანონმდებლობით ის არ უნდა აღემატებოდეს 1,500 ლარს. აუდიტის ანგარიშის თანახმად 2016 წელს ფონდის დირექტორის თანამდებობრივი სარგო შეადგენდა 6,250 ლარს, მაშინ როდესაც ის არ უნდა აღემატებოდეს საქართველოს მინისტრის პირველი მოადგილის თანამდებობრივ სარგოს, ანუ 2,950 ლარს. კურორტ გოდერძიზე ახალი სასტუმროს მშენებლობა დაიწყო. აჭარის მთავრობის ინფორმაციით სასტუმროს სამშენებლო კომპანია IC აშენებს. 4 სართულიან შენობაში 30 ნომრიანი სასტუმრო და რესტორანი განთავსდება, სადაც საკონფერენციო დარბაზი, მცირე აუზი, საუნა, საბილიარდე და თხილამურების შესანახი სივრცეც მოეწყობა. პროექტში განხორციელდება 2 მილიონი ლარის ინვესტიცია. ობიექტის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ კი ობიექტს 15 ადამიანი მოემსახურება. ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი სარაჯიშვილი დივიდენდების გასაცემად ემზადება. კომპანიამ უკვე აცნობა აქციონერებს, რომ დივიდენდების გაცემა 15 აგვისტოს დაიწყება. წელს თითო აქციაზე 93 თეთრია გათვალისწინებული. კომპანიას 1,813,667 აქცია აქვს გამოშვებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ დივიდენდებზე დაახლოებით 1,686,000 ლარის გაცემა მოუხდება. აღსანიშნავია, რომ კომპანიამ გასულ წელს ექსპორტზე ჯამში გაიტანა 5,273,000 ამერიკული დოლარის ალკოჰოლური პროდუქცია და უდიდესი საექსპორტო ბაზარი სარაჯიშვილისათვის ბელორუსი გახლავთ, შემდეგ მას მოყვება უკრაინა, რუსეთი, ყაზახეთი და ევროპა. სულ ექსპორტი განხორციელდა ჯამში 19 ქვეყანაში.
სტუდენტური საერთო საცხოვრებლის აშენების მიზნით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მმართველი კომპანიებისათვის, უნივერსიტეტებისა და ყველა დაინტერესებული მხარისთვის აცხადებს ინტერესთა გამოხატვას. სამინისტროს ინფორმაციით, გლობალური სტუდენტური მობილობის პირობებში უკანასკნელი 10 წლების განმავლობაში იზრდება როგორც საზღვარგარეთ სწავლების მსურველთა, ასევე საქართველოს საგანმანათლებლო დაწესებულებებში უცხოელ სტუდენტებთა რაოდენობა. შესაბამისად, ამ პროგრამების ნაირსახეობების პარალელურად დღის წესრიგში უცხოელი სტუდენტებისათვის სხვადასხვა სერვისების, მათ შორის კი ევროპული სტანდარტების შესაბამისი საერთო საცხოვრებლების შეთავაზების საკითხიც დადგა, რომელიც საზღვარგარეთ განათლების მიღების გადაწყვეტილების მიღების პროცესია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ სხვადასხვა რეგიონიდან უმაღლესი განათლების მისაღებად დედაქალაქში ჩამოსული ქართველი სტუდენტების საერთო საცხოვრებლის უზრუნველყოფაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტია. 2017 წლის ივლისის მდგომარეობით კი თბილისში ფიქსირდება 109,290 აქტიური სტუდენტი, საიდანაც 8,290 უცხოეთის მოქალაქეა, ხოლო 35,264 რეგიონებიდან თბილისში განათლების მისაღებად ჩამოსული სტუდენტი. ირლანდიურმა დაბალბიუჯეტიანმა რეინიერმა კვარტალური მოგების ზრდასა და ტარიფების მოსალოდნელ შემცირებაზე განაცხადა. როიტერი აღნიშნავს, რომ გზავრთა რაოდენობით ევროპაში უმსხვილეს ავიაკომპანიას კვარტალური მოგება 55%-ით გაეზარდა. იმ ფონზე, როცა საშუალო ტარიფები წლიურად 1%-ით იზრდება. წმინდა მოგებამ 397 მილიონი евро შეადგინა. მაშინ, როდესაც ანალიტიკოსები 366 მილიონს ვარაუდობდნენ. ეს კონკურენტული ბაზარია, ტარიფები შეიძლება შემცირდეს 7,8% და შესაძლოა 9%-მდეც. ამ კვარტალში კი, რომელიც სექტემბერში სრულდება, ეს ნამდვილად შესაძლოა რომ განხორციელდეს, ამბობს როიტერთან რეინიერის ფინანსური დირექტორი და აღნიშნავს, რომ მომდევნო პერიოდში 2018 წლის 31 მარტამდე ტარიფების საშუალოდ კიდევ 8%-ით შემცირდება. ავიაკომპანია Air France-მა კი მილენიალებზე ორიენტირებული შვილობილი ავიაკომპანია ჯონი წარმოადგინა, რომელიც საშუალო მაგისტრალურ ფრენებს ჩარლ დე გოლის აეროპორტიდან 2017 წლის შემოდგომიდან დაიწყებს, ხოლო გრძელ მაგისტრალური ფრენების შესრულებას კი უკვე 2018 წლის გაზაფხულიდან შეუდგება. Air France ხაზგასმით ამბობს, რომ ჯონი ლოუ-კოსტერი არ იქნება და აღნიშნავენ, რომ 18-დან 35 წლამდე ადამიანებზე დიზაინთა და ბრენდის სტილით ორიენტირებულ ავიაკომპანიას ქმნიან. და კიდევ ერთი ინფორმაცია ისევ ავიაკომპანიების შესახებ. EasyJet-მა სერვის Flybrary's საშუალებით გადაწყვეტა, რომ ბავშვებში კითხვის სიყვარული გააძლიეროს. სწორედ ამიტომ ავიაკომპანიამ საკუთარი თვითმფრინავების ნაწილში მინი ბიბლიოთეკები განათავსა. როგორც Air Journal-ი წერს, EasyJet-მა თვითმფრინავებში უკვე 157 ბიბლიოთეკა გახსნა. გადაწყვეტილება ფრენისას ბავშვებს წიგნები შესთავაზონ. EasyJet-ის ხელმძღვანელობამ იმით ახსნა, რომ ბრიტანელი მშობლების 83% მიიჩნევს, რომ მათი შვილები უფრო ნაკლებს კითხულობენ, ვიდრე თავად ისინი მათ ასაკში. როგორც Air Journal-ი წერს, 8-დან 12 წლის ასაკში ბავშვები საზაფხულო არდადეგების დროს 3 წიგნს კითხულობენ. EasyJet-ის ბიბლიოთეკაში კი საბავშვო ლიტერატურის საკმაოდ დიდი არჩევანი იქნება. ბაზარზე შემოსვლის დაანონსებიდან 1 წლის შემდეგ ჰუალინგის ავიაკომპანიას MyWay Airlines ფრენის ლიცენზია არ აქვს. საქმის კურსს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილემ განუცხადა, რომ რამდენიმე თვეა კომპანიას ლიცენზირების შესახებ განაცხადი უკან აქვს გაწვეული. მისი ინფორმაციით, კომპანიაში გადაიფიქრეს იმ ბორტების შეძენა, რომლებიც უნდა შეეძინათ და ახლა სხვა ბორტების შეძენაზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები. შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ბრძანების სავაჭრო ონლაინ პლატფორმა Alphabet დაიხურა. Alphabet ბაზარზე დაახლოებით 1 წლის წინ გამოჩნდა და ის FBI-ის მიერ 2013 წელს დახურულ პლატფორმაზე სიახლოვეზე 10-ჯერ დიდი ზომის იყო. ორივე პლატფორმა ონლაინ შავი ბაზრის წარმომადგენლად ითვლება, სადაც მომხმარებელს აკრძალული მედიკამენტების, ნარკოტიკის და ყალბი დოკუმენტების, ასევე იარაღის ყიდვა შეეძლო, მათ შორის ბიტკოინითაც. Alphabet შავი ბაზრის ერთგვარი Amazon იყო.
Apple ელექტროავტომობილების ელემენტების უმსხვილეს ჩინურ წარმოებელთან ხელშეკრულებას აფორმებს. ის კი იმას ნიშნავს, რომ ის გეგმებში ელექტრომობილების წარმოება კვლავ შედის. ჩინურ კომპანიასთან თანამშრომლობა Apple-ის ელექტროავტომობილის წარმოების საქმეში ხელს მნიშვნელოვნად შეუწყობს, რადგან ელემენტები ამ ტრანსპორტის ყველაზე სუსტ წერტილად და მნიშვნელოვან ნაწილად ითვლება. დღევანდელ დღის წესრიგს გადავხედოთ. 11 საათზე სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის საქმიანობის 6 თვის ანგარიშის პრეზენტაცია უნდა შედგეს. 12 საათზე კი თბილისი მარიოტში iPhone Plus-ის ადმინისტრაცია გეგმავს პრესკონფერენციას. კონკურენციის სააგენტოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ყოფილი სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის კომპანია iTechnikისა და iPhone Plus შორის დავაზე იქნება მთავარი თემა ამ პრესკონფერენციისა. 12 საათზე საქართველოს ბანკის სათავო ოფისში კი საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის კახა კიკნაველიძის პრესკონფერენცია შედგება. ამ შემთხვევაში თემა იქნება საქველმოქმედო ონლაინ პლატფორმა, რომელიც კიკნაველიძემ უნდა წარმოადგინოს და რომელიც თავის მხრივ ნივთების დონაციისათვის არის განკუთვნილი. 14 საათზე სასტუმროში რედისონ ბლუ ივერია ევროკავშირს საქართველოს შორის დადებული ასოცირების შეთანხმების განხორციელების პროცესში საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის როლის შესახებ გაიმართება შეხვედრა. და 14 საათზევე საქართველოს პარლამენტში რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან. 15 საათზე კი უკვე პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის ხდომა ჩატარდება და დაახლოებით 9 საათში იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან მორიგს ხდომაზე. აი ასეთია დღევანდელი დღის წესრიგი. დარწმუნებული ვარ, კიდევ არაერთ საინტერესო ამბავი გეოლდებათ წინ და რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის საქმის კურსში იქნებით პირველის მაყურებლები ზუსტად 15 საათზე და ცოტა უფრო მოგვიანებით საღამოს შემაჯამებელ საქმის კურსში 22 საათზე და 45 წუთზე დაახლოებით. ახლა რა ხდება სავალუტო ბირჟაზე, ამას გიორგი გვეტყვის და სრულად შეგვაყენებს საქმის კურსში ქართული ეროვნული ვალუტის პოზიციებთან დაკავშირებით სხვა ვალუტებთან მიმართებით. ეროვნული ბანკის ინფორმაციით 24 ივლისის ვაჭრობის შედეგად დოლარი, ამერიკულ დოლარზეა საუბარი, სულ მცირედით, მაგრამ მაინც გამყარდა და მან 2 ლარი და 39 თეთრი შეადგინა 97,000 თეთრით, მოდი ვთქვი. გამყარდა ევროც, რომლის ფასი 2 ლარი და 79 თეთრია, სამაგეროდ გაუფასურებულია თურქული ლირა, იგი 67 თეთრი ფასობს და გამყარდა ფუნტი, რომლის შესაძლებლად სულ რაღაც 3 ლარი და 12 თეთრი დაგჭირდებათ. ეს არის ინფორმაცია ძირითად ვალუტებთან მიმართებაში. აქვე კიდევ ერთი ინფორმაცია, ჯგუფმა საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფმა IC გრუპის 2 საავადმყოფო შეიძინა, ერთი მათგანი ხაშურში მდებარეობს, ერთი კი ქარელშია. IC Group საქართველოში უმეტესად მცირე და საშუალო ზომის საავადმყოფოებს ფლობს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის საავადმყოფოების რაოდენობა კი ამით 22-მდე გაიზარდა, რაც ჯამში 555 საწოლს აერთიანებს. IC Group 2 საავადმყოფოს გასხვისებაში 10 მილიონ ლარს მიიღებს. ჯანმრთელობას უსურვებს საქმიანი დილის ყველა მაყურებელს, რადიო მსმენელს და ჩვენს ასე ვთქვათ მიმდევრებს სოციალურ ქსელში. ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანია კარგი განწყობა, კარგი განწყობისთვის კი უმნიშვნელოვანესია ამინდი. დავინტერესდეთ ამინდის პროგნოზით, რომელსაც კვლავ ანალაპიაშვილი წარმოგვიდგეს. აგრილდა შედარებით გარემოს ეროვნული სააგენტო ყოველ შემთხვევაში იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით.
მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა ელჭექით და აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერადაც შესაძლოა იყოს სიტყვაც იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და რა ხდება ქალაქების მიხედვით სოხუმში იწვიმებს და 25 გრადუსი იქნება ბათუმშიც ხანმოკლე წვიმაა ნავარაუდები და 27 გრადუსი ქობულეთში 26 გრადუსი დაფიქსირდება და ქუთაისში 29 ისევე იწვიმებს ამ ორივე შემთხვევაში და ზუგდიდშიც ხანმოკლე წვიმაა ნავარაუდები და 28 გრადუსი ისევე როგორც ოზურგეთში ონში ხანმოკლე წვიმასთან ერთად 25 გრადუსს პროგნოზირებენ სინოპტიკოსები გორში 31 გრადუსს და ცხინვალში 30 გრადუსს მარნეულში 35 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა რუსთავში 34 სახალციხეში კი 32 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა ბორჯომში 31 გრადუსი დაფიქსირდება ბაკურიანში 25 ახალქალაქში 24 და სტეფანწმინდაში 22 გრადუსი თელავში 35 გრადუსი იქნება და თქვენ წარმოიდგინეთ ყველა ამ ქალაქში მცირეოდენი წვიმა დღის განმავლობაში მოსალოდნელია აი რაც შეეხება თბილისს დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით და აქაც ხანმოკლე წვიმას თან ელჭექით იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა რა შედარება წინა დღეებთან შედარებით 32 გრადუსი იქნება მადლობა ანას ჩვენ სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში მას შემდეგ რაც სარეკლამო ბლოკი საკმაოდ საინტერესო მინდა გითხრათ მიილევა TV პირველზე შემოსავლებს გისურვებთ სულ მალე რამდენიმე წუთში კვლავ ეთერში ვართ რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დაერწმუნებულვარ, ბევრისთვის საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, მომდევნო რამდენიმე წუთის განმავლობაში, თუმცა იქამდე წინ სიუჟეტი გვაქვს. პეკინის ქუჩაზე მდებარე მაღაზიებს შემოსავალი საგრძნობლად შეუმცირდათ. კომერციული თვალსაზრისით ყველაზე პერსპექტიული ადგილი სწორედ ეს გამზირი გახლავთ, მაგრამ გზის რეაბილიტაციამ სიტუაცია შეცვალა. მაღაზიების შემოსავლის შემცირებაზე საუბრობენ. ამ თემაზე ნინი ლონგურაშვილმა იმუშავა და მოდით ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. თბილისის მერიამ პეკინის ქუჩის რეაბილიტაცია ივნისის შუა რიცხვებში დაიწყო. საგზაო სამუშაოები იქ დღემდე მიმდინარეობს. შეცვლილია ტრანსპორტის მოძრაობის სქემაც. კვლევების მიხედვით პეკინის ქუჩა კომერციული თვალსაზრისით ყველაზე პერსპექტიული ადგილია, მაგრამ გზის რეაბილიტაციამ ამ კუთხით სიტუაცია შეცვალა. მაღაზიები შემოსავლის შემცირებაზე საუბრობენ. კი, შემცირებულია. არა, საკმაოდ, მაგრამ ცოტა შეეტყო. კი. დაახლოებით რამდენი პროცენტია თუ შეგიძლიათ შეადაროთ წინათ? დაახლოებით 20% არის 100%. და თქვენ შემცირებას უკავშირებთ პეკინზე რომ რეაბილიტაცია? და საშინელი მტვერია. თუ არის მყიდველის რაოდენობა შემცირებული? რა თქმა უნდა, კი, შემცირებულია. დაახლოებით რამდენი პროცენტით და თუ შეგიძლიათ წინა წელს რო შეადაროთ? წინა წელთან შედარებით უკეთი იყო და ახლა ძალიან არის შემცირებული. ამ კუთხით რაიმე ხომ არ იგეგმება მაღაზიის ან გადატანა ან დახურვა ან რაიმე არა. კლიენტურის შემცირებაზე საუბრობს კომპანია GTEX-ის აღმასრულებელი დირექტორი ზურა ბადეიშვილიც, რომელიც წარმოდგენილია ისეთი ბრენდებით, როგორიცაა კოლეზიონი, OVS-ი, პენტი, ტერანოვა, English Home და Enza Home. კომპანია GTEX OVS-ის მაღაზია პეკინის ქუჩაზე 2011 წლიდან აქვს. ამ წლების განმავლობაში ყოველთვის შეიმჩნევა დადებითი და მზარდი ტენდენციები და წლევანდელი წელიც მიუხედავად გადათხრილი და რეაბილიტაციის გარემოსი მიუხედავად ამისა მაინც კარგი შედეგი გვაქვს, როცა ვაკეთებთ ანალიზს წინა წელთან შედარებით, იგივე შედეგი გვაქვს თუ უკეთესი არა. თუ პეკინის ქუჩა გახდება სამხრივი კომპანიებისათვის, იგივე მაღაზიებისთვის პრობლემა არ იქნება, რადგანაც არსებულ ქუჩაზე ძირითადად დამოკიდებულია მაღაზიების რეალიზაცია ფეხით მოსიარული ტრაფიკზე. აქედან გამომდინარე, ჩვენი კომპანიისთვის არანაირი პრობლემა არ იქნება და მგონია არც ერთი სხვა მაღაზიისთვის. სიუჟეტის მომზადებისას პეკინის გამზირზე არსებული ფეხსაცმლის მაღაზია ეკო დახურული დაგხვდა. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი შეეცადა კომპანიისგან კომენტარის მოპოვებას, თუმცა მათ ამ ეტაპზე უარი განაცხადეს. გამომდინარე იქიდან, რომ პეკინის ქუჩა კომერციული თვალსაზრისით ყველაზე პერსპექტიული ადგილია, მაღაზიის მეპატრონეები ამბობენ, რომ კრიზისი მათ მხოლოდ აგვისტოში აქვთ, როდესაც ქალაქი დაცლილია და ყველა დასასვენებლად მიდის, თუმცა ამ სიტუაციას მაინც ყველა გაგებით ეკიდება. ამბობენ, რომ მთავარია პარკერების ადგილი დატოვონ, რადგან ეს პეკინის ქუჩაზე არსებული მაღაზიებისათვის და კომერციული ობიექტებისათვის მნიშვნელოვანია.
ვეცადეთ რაღაც ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში მოგვეპოვებინა, რაც ხელმისაწვდომი აღმოჩნდა. ეს არ იყო რაღაც განსაკუთრებული სტატისტიკური მონაცემები, რამდენად გაიზარდა შემცირდა ვაჭრობა პეკინის გამზირზე არსებული ობიექტებისათვის. თავად სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო კი სამხრივი მოძრაობა პეკინზე შესაძლოა მომავალშიც გაგრძელდეს. დედაქალაქის მერმა რამდენიმე კვირის წინ ამ ეთერშიც თქვა და კიდევ ბევრჯერ გაიმეორა, რომ პოლიტიკური მზაობა გამზირზე სამხრივი მოძრაობის შენარჩუნების არსებობს. საბოლოო გადაწყვეტილება კი სატესტო რეჟიმის შემდეგ იქნება მიღებული. იდეის რეალობად ქცევის შემთხვევაში ბევრი ინფრასტრუქტურული დეტალი იქნება გასათვალისწინებელი, ფიქრობენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და არგუმენტები ორგანიზაციებმა ამასთან დაკავშირებით დედაქალაქის მერისადმი მიმართვაში ჩამოაყალიბეს. პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისათვის იარა ფეხი თბილისის ველომოყვარულთა კლუბი, ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის და ურბანული ლაბორატორია. ეს არასამთავრობოები არიან ამ მიმართვის ხელმომწერები. დღეს კი მასპინძლობთ საქმიანი დილაში ხათნა გველესიანს ორგანიზაციის იარა ფეხი წარმომადგენელს და გელა კვაშილავას ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისათვის დაფუძნებელს მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიახ. მართლა? დიახ. ახლოს თქო. შედარებით ახლოს რა თქმა უნდა. ბედნიერ დღეს გისურვებთ. რამდენად სწორი იქნება დაპირისპირება, ჯერ სიუჟეტს გამოვეხმაუროთ. ინფრასტრუქტურული გელა ცვლილებებისა, რაც რეალურად აუცილებელია ქალაქისთვის. ხათუნო, როცა საუბარია წყალმომარაგებაზე, რომელიც ყოველთვის პრობლემად იყო და რეალურად ვიცით, რომ დაინსტალირების შემდეგ მთელი ამ ქსელისა საერთოდ ფერ გაკეთებულა და ადრე თუ გვიან ეს მოსახდენი იყო. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დააგვიანა ქვეყანამ და კომპანიას დღეს გაუჩნდა ამის საშუალება. ცხადია, ამის გამო იქნება ბევრი უხერხულობა, თუნდაც დეკლარირებული სამითვით ის შეიძლება გადასცეს მოვლენებს, გულისხმობთ არიღებს ან არ გადასცეს და ვადაში ჩაეტირა, მაგრამ ეს ფრთიანი ფრაზა, რომელიც ახლა სიუჟეტის ავტორმა შემოგთავაზა, რომელიც მე-5 წელია გვაქვს, ანუ გაგებით მოვეკიდოთ ამ ყველაფერს, მე მგონი აქ რელევანტურია, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, რეაბილიტაციას ეს ქუჩა დიდი ხანია უკვე საჭიროებდა და პირიქით მისასალმებელია, რომ როგორც იქნა დაადგა ამას საშუალო და ხდება, მაგრამ ეს არ უნდა გამოვიყენოთ ამისათვის, რომ უცებ გადავაკეთოთ ეს სამხრივ ქუჩად, რადგან აი თუნდაც შეერთებულ შტატებში სწორედ ეს გადაწყვეტილება მიიღეს წლების წინ, გააცამხრეს ქუჩები და დღეს დგანან იმ დიდი პრობლემის წინაშე, რომ ბიუჯეტიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი სახსრები უნდა წავიდეს და დაიხარჯოს იმისათვის, რომ ქცევა მოხდეს ამ გაცამხრევების და ისე ორ მხრივობას დაუბრუნდნენ და ცდილობენ, რომ უკვე ეს არასწორი გადაწყვეტილება, ანუ სამხრივ ქუჩა შეცვალონ თუ არა რაღაცნაირად უფრო მეტად ქვეითებზე მორგებული და ზოგადად უფრო ქალაქზე და მცირე ბიზნესზე მორგებული გახადონ და უჭირთ ეს, მაგრამ ცდილობენ. იმიტომ რომ 60-იან წლებში როცა ცნობილია ინდუსტრიალიზაცია იყო და ავტომანქანების ბუმი იყო, მაშინ იყო ეს სამხრივობის ის 80-იან წლებში უკვე შეიცვალა არა მარტო შეერთებულ შტატებში, ევროპაშიც, განვითარებად ქვეყნებში ქუჩის დაგეგმარების დროს აი ესეთი განიერი ქუჩის სამხრივობა საერთოდ ფაქტი არ არსებობს უამრავ ქვეყანაში მიზევს როგორც ამ თემაზე არ არსებობს უკვე მაინც მაგალითიც რომ აი ესეთი განიერი ქუჩა 27 მეტრის სიგანის ქუჩა როცა სამხრივია ბარსელონაში არის ესეთი სამხრივი ქუჩები მაგრამ იქ არის ჭადრაკისებური დაგეგმა და პატარა ქუჩებია მაგრამ აი ესეთი დიდი ქუჩები როცა არის ჩვენ Facebook-ზე გვაქვს სურათი როგორ შეიძლება დაიგეგმოს პირველ რიგში ინტერესი დაგეგმაში როცა გამოდის ხარ ქვეითი ველოსიპედისტი საზოგადოებრივი ტრანსპორტი კერძო ტრანსპორტი აი იმ პრინციპებიდან თუ არ გამოვედით მაშინ ჩვენ ფაქტიურად ქალაქის სიცოცხლის უნარიანობას რას ფიქრობთ რა ხიბლში ჩავარდა თბილისის მუნიციპალიტეტი როცა დაუშვა ვარიანტად რომ მან შეიძლება სამხრივი ყოფილიყო მოძრაობა. ხომ არ არის ეს აი სამთვიანი საგზაო რუკის შედეგი, რაც ამ სარეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში მათ ჩათვალეს, რომ არ იქა ნაკლები მოძრაობა და იმას არ ითვალისწინებენ, რომ მუნიციპალიტეტში მომუშავეზე გაცილებით გონიერი ხალხი არის გარეთ, ვინც უბრალოდ თავს იკავებს საბურთალოზე სიარულიდან, ავტომობილებით და მხოლოდ ამის გამო არ იქნება საცობები. ეს ერთი მარტივი მიზეზი შეიძლება აიხსნათ, რომ ყველა ფიქრობ თითქოს, რომ თუ გავხდით ავტომობილებისთვის გარემოს, ხო? ჩქარს და ნაკლებ შუქნიშანს გავაკეთებ ზებრას, თითქოს პრობლემა მიმოგვარდება. იგივე ჭავჭავაძეზე მინდა ავიღო ეკლესიის წინ თუ გახსოვთ გადასასვლელი იყო და ამდენი წელი გავიდა, ხო? თქვენ გონიათ მოაგვარა პრობლემები, თითქოს ჩქარა უნდა. ეს კი არა პრობლემა. ამ ქალაქის პრობლემა არის
პარკინგი, როცა არ არსებობს ფაქტიურად პარკინგი, როცა პირველ ზოლზე, მეორე ზოლზე ჩერდება გაჩერება, გამიგეთ პატარა ქუჩები ჩახერგილი რო არის, ოდნავ ორივე მხრიდან პარკინგი როგორ შეიძლება, ხო? შუაში გაჩერდება სადიც ფუძე მანქანა და ყველაფერი იკეტება, ხო? სხვა პრობლემები აქვს ამ ქალაქ მოძრაობის შეცვლა არ უშველის და ამით ნიველირება იგივე ამ ზებრების გადასასვლელების უსაფრთხოების კუნძული აი ვაჟაზე აი როგორ უნდა იყოს იცით საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების 40% ქალაქებში ვაჟებ-შავლოსთან დაკავშირებით აი ძალიან ხშირად შესაძლოა ხდება არც პოპულარული იყოს ეს ნათქვამი მაგრამ ვაჟებ-შავლოსთან დაკავშირებით როდესაც საუბრობთ რომ ვაჟებს ბევრი ავარია ხდება ხშირად ხდება ავარია მიწისქვეშა გადასასვლელის ზევით შოთა იმედი მაქვს მან შემოგვერდება რომელსაც აქ არგუმენტი რომ მიწისქვეშა გადასასვლელები სოფლიოში აღარავინ აღარ სარგებლობს მაგრამ ჩვენ ასეთი ურბანული მოწყობა გვაქვს დღეს ზებრები არ ხატია ზემოდან შესაბამისად შუქნიშნებთან არ არის ზებრა დახატული და მიწისქვეშა გადასასვლელი. ანუ რეალურად ინფრასტრუქტურა მიწისქვეშა გადასასვლელი. არა, ზოგადად აი მიწისქვეშა გადასასვლელი მაგის პარკთან არის მაგალითად ზოგჯერ არის სიტუაცია ბავშვს 70 ჩვენთან ფაქტიურად 30% მოქალაქეების გადაადგილება უჭირთ, იმიტომ რომ ვერ ჩადიან. არ არის ჩასასვლელი მაგის პარკთან თუ მინდათ წავიდეთ. იქ ბავშვად შემოუპირს არ შეუძლია ჩასვლა. კი, არსებობს. მიწისქვეშა გადასასვლელი. ვისაც პრობლემა არ აქვს, ისინი ხშირად თავს არიდებენ, ესეც ჩვევა. ესეც უნდა ვაღიაროთ. ან სამხრივად საუბარს. კი, მაგრამ მიწისქვეშა გადასასვლელებით არ ხდება თანამედროვე გადასასვლელების მოწყობა. მანდაშიც გეთახმები და მე აღვნიშნე რომ არცად არ იყენებენ და დღეს ზებრა უნდა იყოს დახატული, ეს არის ფილოსოფიაში მეღებული და არ არის. თუ ეს არ მუშაობს, ჩვენ ხედავთ რომ მიწისქვეშა გადასასვლელები, ნუ დავაბრალოთ თუნდაც ქვეითთა წესრიგები. თუ არ მუშაობს, ასე იგი რაღაცა სხვა უნდა მოვიფიქროთ, ხო? შესაბამისად, უნდა გადავიდეთ ეს სქემა, რომელსაც თქვენ შესთავაზებით მერიას, თქვენ განცხადებაში ბევრი პუნქტი არის ნამდვილად ჩამოთვლილი, რომელიც გასათვალისწინებელია. სულ რამდენი ორგანიზაცია აწერს ხელს? ბევრი აწერს, ხოთაშორის და იზრდება რაოდენობა, ეს 5 იყო თავიდან და უკვე 5 ორგანიზაციაც მიუერთდა, სენიც მიუერთდა, უერთდება, ესე გაგუშინ წინ დავიწყო და რატომ? ჩვენი მიზანი ის კი არ არის რომ რაღაც არ შეიცვალოთ და ვიღაცას ვებძით ან აბდო მანქანის არ ამ ქალაქში დაგეგმარება მოხდეს ადამიანის ინტერესებიდან გამომდინარე და თავარი ის არის რომ ამ ქალაქს არ აქვს სატრანსპორტო გეგმა ჯერჯერობით ხომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ქუჩა თბილისში ხომ რუსთაველის მერე ხომ თქვენ წარმოიდგინეთ რუსთაველზე რა მოძრაობა და აქ რო სამხრივი გახდება ვერავინ ვერ დამარწმუნებს რომ სიჩქარე არ გაიზრდება და რისკი არ გაიზრდება ქვეითებისთვის ეს არის ფაქტიურად კორპუსებს შორის სავაჭრო ცენტრებს შორის მოქცეული ქუჩა ხომ სადაც 98% არის ქვეითი, 2%-ია მძღოლი და ვის უნდა შეუქმნათ უკეთესი გარემო, აი მითხარით პირველ რიგში. მთავარი პრობლემა ხათუნასთან მაქვს შემდეგი კითხვა გელა არის ის, რომ ეს ქალაქი დღევანდელი მდგომარეობით ის არ არის მეგობრული ქვეით მოსიარულეთა მიმართ. ყველაზე რბილად რომ ვთქვა და გეგმა რომელზეც ბატონი გელა საუბრობდა ანუ ეს შეიძლება შეიქმნას იმ ახალი გეგმითი მოწყობის დოკუმენტის ფარგლებში თუ გვაქვს რაიმე სხვა საშუალება ტრანსპორტის გეგმის ერთგვარი ნაწილი უნდა იყოს ქვეითთა გენგეგმა ქვეითთა გენგეგმა გულისხმობს ქუჩების ხარისხობრივ დაალაგებას ანუ ჯერ არსებული სიტუაცია უნდა შევისწავლოთ და ხდება ხოლმე ქუჩების კატეგორიზაცია ну აი ისე მარტივად რა ვიყოთ მწვანე ფერით რა აღნიშნოთ ყველაზე ქვეითზე მორგებული და ქვეითისთვის მეგობრული ქუჩები და ну ასე მივდივართ წითელ ფერამდე ამას რო გავაკეთებთ მე სამიზნე ჩვენებლები უნდა დავხაზოთ ანუ სად გვინდა რომ უფრო მეტად რა შევცვალოთ და ეს თუ არ ექნება ქალაქს ხო ესეთი რაღაცა მთლიანი გეგმა თუ ხედა თუ საით უნდა წავიდეს და როგორ უნდა განვითარდეს ესე ცალ-ცალკე რაღაცა წერტილოვანი ქმედებები ვერ გადაჭრის ამ პრობლემას ეს ერთი და მეორეს მხრივ აი ამ პეკინის ქუჩაზე რომ საუბრობთ ხო ისევ და ისევ აი რომ შევადაროთ იგივე ვაჟებ-შაველას გამზირს რომელიც იგივე ტერიტორიაზე მდებარეობს გაბარიტებით და მოცულობითაც დაახლოებით მსგავსია, მაგრამ არ არის ასეთი ცოცხალი ქუჩა, ხო? ვერ გახდა ასეთი ცოცხალი. სწორედ იმიტომ რომ რაზეც დარწმუნებული ვარ, თქვენს და აგელაც ფლობთ ინფორმაციას. ვარაზისხევის მოსახლეობა რო ითხოვდა ამას წინათ იყო საუბარის, რომ იქაც ორმხრივი ყოფილიყო. პრობლემები იყო ადრე, თუმცა მერე გაჩერდა მელიქიშვილის გამზირთან მიმართებაში მაცხოვრებლები იქ ითხოვდნენ კვლავ აღდგენას. მე არ ვარ სპეციალისტი, მაგრამ ერთი რაც ვიცი დაზუსტებით ჩვენთან როცა მოდის გარემოს დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი იაკობ ნიკოლაძის ქუჩის კუთხეს და მელიქიშვილის გამზით თბილისში ყველაზე
დაბინძურებული ადგილი არის ტოქსიკური ნივთიერებების გამოყოფის კუთხით. თქვენი ინიციატივა ხომ არ არის იმავდროულად ამახალისებელი ცუდი სიტყვა დამხმარე ფაქტორი საიმისოთ რომ შედარებით დარეგულირდეს მათ შორის ეკოლოგიური ვითარებაც. დიახ, პირდაპირ ზუსტად მაგას ვამბობ, ესე იგი გაზრდილი, ყველა ფსიქოლოგიურად მძღოლს აქვს ესეთი განცდა ყველას მეც მათ შორის, როცა ვფიქრობ რომ იქით გადაადგილება ავტომანქანით უფრო ადვილია და უფრო სწრაფად არის, იმ გზით წავალ, არა? აქ აი პეკინის ქუჩის გასამხრივების შემთხვევაში ტრაფიკიც მოიმატებს, ესე იგი ჰაერის დაბინძურებას მოიმატებს, უფრო მეტი ნაკადი მოვაწყდება. ესეც არის გასათვალისწინებელი. ამიტომ უნდა დააბალანსო ეს. ზუსტად ჩვენ მიმართვაში ვსაუბრობთ რომ урбанистები, არქიტექტორები, ყველა ეს სპეციალისტები ჩაერთონ ამ განხილვაში, თუ როგორი უნდა იყოს პეკინი, არის ჩვენ შეთავაზეთ, გვაქვს ესეთი სქემა, როგორი უნდა იყოს, იქ უფრო შუაში შეიძლება დაუშვათ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განთავსება, აქ ველობილიკების, პატარა გადასასვლელების მოწყობა, გვაქვს ესეთი და ეს დაფუძნებულია გლობალური სახელმძღვანელოს არსებობს თანამედროვე ქუჩების მოწყობის, რომელსაც იყენებს 160 ქვეყანა. აი ამ პრინციპებზე დაფუძნებით გავაკეთოთ და არა იყო თუ არა უშუალო კომუნიკაცია მათ შორის ამ შეთავაზებებთან დაკავშირებით მათი მხრიდან როგორი არის რეაქცია და აი თუნდაც იმაზე მოლაპარაკება რომ შეიძლება იქნება იმაზე დისკუსია იყო მაგას ვაღიარეთ შეხვედრაც იყო მერიაში უბრალოდ რაც შემოგთავაზა ტრანსპორტის სამსახურში ალბათ ტრანსპორტის და ვიცე-მერთანაც იყო შეხვედრა სადაც იყო სხვადასხვა ჩვენ სხვა ექსპერტებიც ჩართული და განხილვა უბრალოდ რაც შემოგთავაზეს ნამდვილად არის იმისთვის საკმარის რომ გადაწყვეტილება მიიღო იმიტომ რომ ტრანსპორტს აი თქვენ რაც თქვით ნიკოლაძეზე და მელიქიშვილზე ყველაფერს აქვს კომპიუტერი მოდელირება ჭირდება უნდა დათვალო ეს ყველაფერი ხო რას მიიღებ აი იმ ცვლილების შედეგად ერთ-ერთი ეს ითვლება ყველაფერი უბრალოდ ამას ჭირდება დაათვლა იგივე საბურთალოს ქუჩას რა ეშველება ბახტრიონის ქუჩას იქაც სერიოზული პრობლემები შეიქმნება აი ეს ცვლილების დროს ეს ყველაფერი ხომ უნდა დავითვალოთ და დღეს ახლა ივლისში რომ იმის გამო რომ იქ სამუშაოები და ნახევარით არავინ არ მიდის თითქმის იქ და მოსახლეობა არ არის ამით ვერ განსაზღვრა ხო რეალურ სურათს ანუ ფაქტია ახლა ტრაფიკმა იქ მოიკლო ბევრი მიზეზის გამო არ მიდის ადამიანი მიმართულებით მით უმეტეს ავტომობილით სადაც იცი რომ იმ თავითვე გარანტირებული საცობი დაგვხვდება თქვენ გელას მსგავსად ხათუნა რა განვითარებას ხედავთ მოვლენების მიუხედავად იმისა რომ ეს მართლა კარგია კარგი რა ეს მათი ვალდებულებაა რომ გარკვეული კომუნიკაცია მუნიციპალიტეტთან უკვე შეძლო ზუსტად ეს არის ჩვენი რეალური მოთხოვნა რომ ნაჩქარევად არ მოხდეს გადაწყვეტილების მიღება რომ დაინტერესებულ მხარეების ჩართულობის მოხდეს თუნდაც ისეთი სპეციალისტების როგორც ბატონი გელა მე გავეცან სხვა ქვეყნის კვლევებს ამასთან დაკავშირებით ანუ არსებობს ახლა ესეც ერთი ხელისაღებით რომ ის ცუდია და ეს კარგია ესეც რო არ ყოფილიყო და დადებითი მხარე რაც შეიძლება სამხრევა გზა მოიტანოს რომ ზოგადად 2-დან 5%-მდე იზრდება გზის გამტარიანობა მაგრამ ამასთან უნდა გავითვალისწინოთ მძღოლების აზროვნებაც რომ რაც იყო ნათქვამი რომ უფრო მეტი მძღოლი რომ ნახავს რომ აქ მეტი გამტარიანობაა მოაწყდება ისევ ამ ტერიტორიას და არ გადაიჭრება საცობის პრობლემა შევთავაზეთ მეკითხოთ თუ კი პეკინის გამტარუნარიანობა გაიზრდება ამ შემთხვევაში ჩვენ მივდივართ იმ წერტილამდე რომელიც არის ლაგუნას გზაჯვარედინი შეიძლება გზაჯვარედინი დავთქვათ რომელსაც არსებულიდან გამომდინარე ანუ ზაბრივით ერთ ადგილას გაჩერების შესაძლებლობა ჰქონდა აქ გაზრდის შემთხვევაში იქ რა ხდება და ეს არის ზუსტად რომ ქალაქს უნდა კონდეს ტრანსპორტის გეგმა მასტერ პლანი და ამის გარეშე ხო სადაც აი ამ გეგმაში ყველა ქუჩა იქნება ჩამჯდარი და ყველა ცვლილება იქნება ამ კომპიუტერული მოდელირების მეშვეობით ამ ესეთი გეგმა აი ეს პირველი რაც ამ ქალაქმა უნდა მე მეთქი იმ შეხვედრაზე თუ იყო პასუხები ამასთან დაკავშირებით იმ შეხვედრაზე იყო პრეზენტაცია ამ პროექტის ხო რისი გაკეთებაც სურდათ აი ამ კონკრეტულად პეკინზე ტრანსპორტის სამსახური მუშაობს გარკვეული მიმართულებით იგივე კარგი რაღაცების გაკეთდა ვერი გადასასვლელი მოწესრიგ და ველოსადგურების კეთება ეს არ არის საკმარი ჩვენ საუბრობთ რომ და ამ პირობებში როცა გვინდა ესე დიდი ცვლილება მოვახდინოთ ხო უბრალოდ მნიშვნელოვანია რომ რაღაც ტრანსპორტის გეგმასავით უნდა კონდეს ქალაქში და თქვენ როგორც ვთქვით ეს დაუშვათ პეკინის შეცვლა რაღაც გავლენას გამოიწვევს გაგარინის მოედანზე იგივე საუბარია აქ ხიდის მშენებლობაზე ხო ეს ყველაფერი კარგია მაგრამ ეს უნდა იყოს დათვლილი კომპიუტერულად ხო გათვლილი მოძრაობა იგივე საუბარია რომ პეკინზე სადღაც 3-4 ავტომობილი მოძრაობს ხო მე რა მოხდება დაუშვათ ხო ეს ავტომობილები აქეთ რო წამოვლენ შეიძლება სადმე იქით გაგარინთან გაიჭედონ ხო ეს პრობლემების დასათვლელია უამრავი და ამიტომ
ბიზნესია მთავარი, მაინც მე ვფიქრობ პირადად, რომ მაინც ბიზნესისთვის იქნება ადგილობრივი ბიზნესისთვის ცალსახად უარყოფითი, რადგან ფიზიკურად ვინც სწრაფად მოძრაობს ავტომანქანით, ხო? უნებრივია უფრო ნაკლებად აქცევს ყურადღებას, ხო? თუ ადამიანი ფეხით არ გადაადგილდება და აი OVS-ის ფლობელი არის აქეთ ხარეს, საპირისპირო მხარეს, ხო? მე ხო, დარწმუნებული ვარ, რომ ბიზნესი დაზარალდება, იმიტომ რომ ეს უამრავი ქალაქის გამოცდილებაა, როცა ესეთი სამხრივია, ხო? შენ მაინც თავს არიდებ მისვლას, იმიტომ რომ გეზარება ეხა ვიქ თან პარკირება იცი ჩვენთან არა არის დიდი რაოდენობის, ხო? და წახვალ დაუშვათ იგივე მოულში ან სხვაგან, ხო? სადაც კომფორტულია. კომფორტულია, ხო? და ეხა თუ არ შეიქმნა ეს პარკირების სივრცე თვითონ ქუჩაზე ვერ შექმნა. ეს ვერ მივდივარ მით უმეტეს. მადლობა დიდი. ჩვენ მე მგონი უნდა მივყვეთ ამ თემებს და პარალელურად მთლიანი ქალაქის გეგმარებითი დოკუმენტის განხილვისა ამ კითხვებს დავსახავ. და ეს არ იქნება კითხვები მხოლოდ City ინსტიტუტის მიმართ, ვინც აღნიშნული პროექტი შეიმუშავა. მერია უკვე იხილავს ამას ყველაფერს დაინტერესებულ პირებთან ერთად და ცხადია სატრანსპორტო მოწყობა, სივრცით მოწყობაში ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი იქნება. მადლობთ, რომ დილა ადრიან გვესტუმრეთ. წარმატებულ დღეს უსურვებ ხათუნა გველესიანს, IRF-ით ორგანიზაცია IRF-ით წარმომადგენელი გელა კვაშილავა. მადლობა მას სტუმრობისთვის, ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის. ჩვენ ვიდრე სტუმრებს გავაცილებთ, მოკლე რეკლამაზე გავალთ და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ინფორმაციის ახალი ნაკადით. ონის ჰესების კასკადის მშენებლობა შემოდგომაზე დაიწყება პროექტის განმახორციელებელი კომპანია ფერი. ამჟამად ეკონომიკის სამინისტროსგან შესაბამისი მშენებლობის ნებართვას ელის. საქმის კურსთან საუბრისას ფერის აღმასრულებელი დირექტორი ლაშა იორდანიშვილი ამბობს, რომ სამშენებლო ნებართვას დიდი ალბათობით სექტემბერში მიიღებენ, მშენებლობა კი ოქტომბერში დაიწყება. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი განმარტავს, რომ კასკადების პროექტი მოსახლეობის განსახლებას არ ითვალისწინებს. კასკადი რიონზე ორი ჰესის სადგურის მშენებლობას ითვალისწინებს და მთლიანი დადგმული სიმძლავრე 200 მეგავატი იქნება. 2021 წლისთვის ექსპლუატაციაში 80 მეგავატი სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგური შევა, ხოლო 2026 წლისთვის კი მეორე 120 მეგავატიანი. პროექტის ჯამური ღირებულება 330 მილიონი დოლარია და კონტრაქტის პირობების მიხედვით გამომუშავებული ელექტროენერგია პირველი 15 წლის განმავლობაში სრულად საქართველოში დარჩება. ანუ სახელმწიფო სრულად შეისყიდებს ამ ელექტროენერგიას. ეს ესე ითარგმნება მშობლიურ ენაზე. კარგი, მოდი ვნახოთ კიდევ რა მოგვიმზადა საინტერესო. ანა ლაპიაშვილის დრო დგება, ცხადია, სულ რამდენიმე წამში იგი ჩვენი ბიზნესის და ეკონომიკის კოლაჟის მეორე ნაწილს შემოგთავაზებთ. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ სენაკში 100 მილიონიანი ცემენტის ქარხნის მშენებლობა განახლდება. საქმის კურს შეპესე ქართული სამშენებლო მასალების კომპანიის ხელმძღვანელმა მიდია გუმბარიძემ განუცხადა, რომ სამშენებლო სამუშაოები თვის ბოლოს დაიწყება. მისივე ინფორმაციით ცემენტის ქარხნის განახლებულ პროექტს, რომელშიც გარკვეული პარამეტრები შეიცვალა, ტექნიკური ჯგუფი თვის ბოლოს გაეცნობა და სამუშაოებიც ამის შემდეგ დაიწყება. მისივე თქმით, მანამდე დაწყებულია კარიერზე სამუშაოები, სადაც ნედლეულის მოპოვება უნდა მოხდეს. კომპანია კირქვის მოპოვებას ადგილზე ერთ კვირაში განაახლებს. ქართული სამშენებლო მასალების კომპანიის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ ქარხნის მშენებლობის დაწყების შემდეგ გახდება ცნობილი ზუსტი გრაფიკი, როდის შეძლებს კლინკერის ქარხანა პირველი პროდუქციის გამოშვებას. სენაკში 120 მილიონის ღირებულების ქარხნის პროექტი რამდენიმე თვეურად შეჩერებულია. ქართულ-ჩინური საინვესტიციო პროექტის განხორციელება გასული წლის ზაფხულში დაიწყო.
ევროკავშირ UNDP-ის საპარლამენტო პროექტის კონსულტანტი დავით კოღუაშვილი ამბობს, რომ ყველა რეგულაციას აქვს თავისი ფასი და მისი აღსრულება იწვევს უკუქმედებას. ამიტომ მნიშვნელოვანი აქტიური კომუნიკაცია იყოს როგორც კერძო სექტორთან, ისე პარლამენტსა და მთავრობას შორის, განსაკუთრებით კი ეკონომიკის სამინისტროსთან. მისივე თქმით, მართალი არის რიგი რეგულაციები, რომლის შესრულებაც აუცილებელია, მაგრამ თუ მისი ამოქმედება ისე დროს უწევს, როცა ქვეყანა ამისთვის მზად არ არის, საჭიროა მისი შეფერხება. სასოფლო სამეურნეო სფეროს ეხება, სადაც სანიტარული და ფიტოსანიტარული ნორმების ვალდებულებაზეა საუბარი, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, რომელიც შეიძლება ტკივნეულად იყოს ადგილობრივი მეწარმისათვის, ფერმერისათვის, ხარჯებთან იყოს დაკავშირებული. იჩქარა მთავრობამ, როცა ეს პასუხისმგებლობა აიღო? არა, ვერ ვიტყოდი, რომ იჩქარა, უბრალოდ მთავრობას იმ მომენტისათვის სხვა ალტერნატივა ნაკლები ჰქონდა. ძირითადი ვალდებულებები შესრულებულია საკანონმდებლო დონეზე. 2020-მდე კიდე ძალიან ბევრი ვალდებულებაა გაწერილი. მთავრობა 5 წლიან პერსპექტივაში გათვლით ყველაფერზე ერთად პასუხს ვერ გაცემს. ანუ ბუნებრივ რეჟიმში შეიძლება მთავრობა შეცდომა დაემართოს. საპარლამენტო როლს იმაში, რომ შეცდომა გამოასწორებიოს მას. ეს არ არის რაღაცა ჩასაფრების პოლიტიკიდან გამომდინარე, ან ჯიბში ჩადგმული. პირიქით, ერთობლივი ჩვენი მიზანი არის, რომ ეს ვალდებულებები ცხოვრებაში ვუსრულებყოთ და გავხადოთ შესრულებადი. და შესრულებადი იმიტომ კი, რომ ვალდებულებისათვის. ამან გამოიღოს რეალური ეკონომიკური ზრდა და გარღვევა, დაწყებული ამაზე მუშაობა, ამიტომ რაც ვიჩქარეთ, შეგვიძლია ახლა ესე ვთქვათ, რაღაც ტაიმ-აუტივით ავიღოთ და წყნარ დადინჯებულ რეჟიმში მოვახდინოთ მათი ესე ვთქვათ ცხოვრებაში გატარება. იმ ვალდებულებებს შორის, რომლის გადალადება სავარაუდოდ საქართველოს მთავრობას მოუწევს, დავით კოღუაშვილი ასევე ასახელებს სამშენებლო სექტორში ტექნიკურ ზედამხედველობას, ტექდათვალიერების თემას, ბაზრის კონკურენტუნარიანობის უზრუნველყოფის ღონისძიებებს, ბაზრის დაცვას იაფასიანი პროდუქტებისაგან და ასე შემდეგ. საქმის კურსის კითხვაზე ნაკისრი ვალდებულებების დროში გადალადება როგორ აღიქმება ევროკავშირის თვალში და ხომ არ დააზიანებს ქვეყნის იმიჯს, ის ამბობს, რომ არავითარ პრობლემას არ შექმნის. შეგვიძლია ნახლა მისი არგუმენტებიც მოვისმინოთ. ევროპαϊκი კავშირის თვალშემოქმედებაში, რომ ჩვენ ვალდებულებას სერიოზულობით და პასუხისმგებლობით ვეკიდებთ. და არა იმაში, რომ ჩვენ ვალდებულებას არ ვასრულებთ და ევროკავშირისთან მიმართებაში ასოცირებით ნაკის ვალდებულებას რაღაც მეორე ხარისხოვან დოკუმენტად მივიჩნევთ. პირიქით, ეს არის ჩვენი სამოქმედო გეგმა, მთავრობის პროგრამა, მართლობის პარლამენტისაც, უბრალოდ უფრო მეტი ფასი გექნება მაშინ, როცა შენ ვალდებულებას აბსოლუტურად ითავისებ, აცნობიერებ და ვადაში დაწერას ახდებ ზუსტად იმ რეჟიმში, როგორცაც ეს ქვეყნის ეკონომიკური გამოწვევები მოითხოვს. მთავრობას რაში ჩაუთვალოთ სიჩქარე? მთავრობას ჩაუთვალოთ მხოლოდ უკეთესი, ესე ვთქვათ, უკეთესი ეკონომიკური დოვლათის შექმნის სურვილში და წადილში. სულ მახსენდება და პრინციპში მომცა უკვე საფუძველი თათო კოღუაშვილმა, რომ გამოჩენილი იყო კიდევაც, რომ მაინც ვერ ხვდები რა უნდოდა, რატო დაამონათეს ეს ოქრო და მურაბა კაცი, იმის გამო, რომ თავის დროზე სიმართლე თქვა, რომელიც შემდგომ რამდენიმე თვის თავზე ყველაფერი ახდა 100%-იანი სიზუსტით. თუ ის არის პრობლემა, რომ როგორ იყო ნარატივი 2 დღის განმავლობაში ყველა რეკორდი მოხსნაო სხვადასხვა პოლიტბიუროსთვის მიუღებელი ნარატივის ტირაჟირებით. 2 საათში ერთხელ რო იძახიან სიბრიყოებს, განსაკუთრებით საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, იმასთან დაკავშირებით როგორ ვართ. წარმატებები მინდა უსურვო თათო კოღუაშვილს ყველა იმ პროექტში, სადაც იგი ჩართულია და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერს ჩვეული ერთგულებით, სიბინჯით და გულწრფელობით განახორციელებს. ანა, მე მოპატიე ესეთი პერიოდული გადახვევები მაქვს ხოლმე და იმედია პრინციპში ველოდი კიდეც. თუმცა ძველი განცხადებები გუშინ არ გაუხსენებიათ მისთვის. თემაზე ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტების პოზიცია ბევრად მკაცრი იყო და კრიტიკულიც. მაგალითად, ზურაბ ჭიაბერაშვილი ამბობს, რომ მთავრობა არაკომპეტენტურია და კარგად არ არის გააზრებული იმ რეგულაციების გავლენა ეკონომიკაზე, რომელიც მთავრობამ აიღო და ახლა დაკავებულია არა ევროდირექტივების შესრულებით, არამედ მათი გადავადებით. კონსტრუქციულად კრიტიკული იყო მთავრობის შეფასებაში საპარლამენტო უმრავლესობის წევრი რომან კაკულია. ის პირდაპირ ამბობს, რომ რეგულირების გავლენის შეფასება პარლამენტის ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევაა, მაგრამ ვერ აკონკრეტებს, როდის შევა შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტში. შეხება ევროკავშირთან დაახლოებისათვის
აუცილებელ კანონმდებლობას, რაც არის საკმაოდ დიდი ჩამონათვალე ახლა. ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ იმ მომენტში, როდესაც აქციის შედგენა მოხდა, ყველა მათგანის გააზრება მოხდა უშუალო ზემოქმედების თვალსაზრისით ეს შეუძლებელიც იქნებოდა. ამას ვერავინ ვერ შეძლებდა, ამას ჭირებოდა კორექტირება, რა თქმა უნდა, და ამოქმედების ვადებთან მიმართებაში მზაობა, მისი ზემოქმედება, კერძო სექტორთან, ზოგადად საზოგადოებასთან და ასე შემდეგ. ამიტომ კონკრეტული კანონმდებლობის ხარმონიზების პროცესში ცხადია ეს ვალდებულება ჩვენ პარლამენტს აქვს, სამინისტროსაც აქვს პირველ რიგში და ჩვენ ერთობლივად შევესწრებით მაქსიმალური გაუგებრობა გამართულ მიმართებაში. ჩვენი საბოლოო დანიშნულების ადგილი საერთკენაც მიდია, რა თქმა უნდა, ევროპა. მათ შორის ეკონომიკის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა, ჩვენ გარკვეული რეგულაციების შემოღება მოგვიწევს, მაგრამ თავრობის სიჭკვიანე და პროფესიონალიზმი უნდა გამოიხატოს იმაში, რომ ყველა რეგულაციის ზეგავლენა ეს რამდენად ძვირი დაუჯდება ქვეყანას, მის თითოეულ მოქალაქეს ჯიბიდან ადეკვატურად უნდა შეაფასოს და გრაფიკიც ისე უნდა გაწეროს, რომ ნაკლებად მტკივნეულად და ნაკლებად ძვირად გადავიტანოთ ეს პროცესი. მთავრობა იმიტომ ყავს დღეს არაპროფესიონალი და არაკომპეტენტური მთავრობა, იმიტომ ვაფასებთ მას ასე, რომ მთავრობა არიაზრებს ამ ყველაფერს და მე იწყებს თავის დროას იმაზე, როგორ გადაავადოს თითებული აღებული ვალდებულება. ევროკავშირსა და საქართველოს შორის დადებული ასოცირების შეთანხმების განხორციელების პროცესში 17-20 წლების სამოქმედო გეგმის განხილვას ეკონომიკის სამინისტროსთან არსებული DCFTA-ის საკითხზე მომუშავე მრჩეველთა ჯგუფის ხელმძღვანელი ნიკოლოზ ხუნძაკიშვილიც ესწრებოდა, რომელმაც ხაზი გაუსვა პროცესში ხელისუფლებასა და ბიზნესს შორის უფრო აქტიური კომუნიკაციის მნიშვნელობას და ბიზნესისათვის პროგნოზირებადი გარემოს როლს. სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან კომუნიკაციას უფრო ქაოტური და ერთჯერადი ხასიათი აქვს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესის გაუმჯობესება და პრინციპში ევროინტეგრაცია და ასოცირების ხელშეკრულების შესრულება ბევრწილად ამაზე არის დამოკიდებული, მისი სწორად და ეფექტიანად ამოქმედება, იმიტომ რომ თუ არ უთხარი ბიზნესს რა რეგულაცია დაარეგულირებს ახალი მის საქმიანობას, სხვანაირად არ ასოცირების ხელშეკრულების მიხედვით ნებისმიერი ვადაში გაწერილი ვალდებულება შეიძლება გადახედული იქნეს. ნებისმიერი. ბიზნესისთვის ვისი გადახედვა? ყველაფრის გადახედვა შეიძლება, მაგრამ ამ მნიშვნელობა, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესმა წინასწარ იცოდეს რა კანონების მიღება ხდება, რაც 13 წლის შემდეგ, დღესვე დავიწყოთ მომზადება. შინა მეურნეობებზე მაგალითად გადავდებდი, მაგალითად 2020 წლისთვის რაღაც რაოდენობა სხვილხოსანი პირუტყვის, ასე ვთქვათ, მფლობელობის შემთხვევაში თქვენ ვალდებული ხართ, იმისათვის რომ კვლევადობა იყოს და ასე შემდეგ, რაღაც პროცედურების ჩატარება. ამდენად არის ქართველი გლეხი ამისთვის მზად, ეს არის თემა. ბიზნესზე არ არის საუბარი. ამ ტიპის რაღაცების გადავადება, ან ადგილობრივი მმართველობის, თვითმმართველობის შესაბამისი აქტივობა, რომ ამ ხალხის ასე ვთქვათ, სლობოდების ამაღლება მოხდეს. პრაქტიკულად ჩვენ რას ვაკეთებთ ასოცირების ხელშეკრულებით? ჩვენ მთელი საქართველოს ცხოვრების წესს ვცვლით. პროექტის დანერგე მომავალი ფარგლებში ქვემო ქართლის რეგიონში მარნეულის რაიონის სოფელ დამია გეურარხიში კაკლის ბაღი გაშენდა. სოფლის მეურნეობის პროექტის მართვის სააგენტოს წარმომადგენელმა ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილესთან და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად 6 ჰექტარზე გაშენებული ბაღი თავად მოინახულეს. სამინისტროს ინფორმაციით ბენეფიციარი პროგრამაში 2016 წელს ჩაერთო. ბაღის გაშენებისა და სარწყავი სისტემების მოწყობისათვის კი 23.490 ლარის ოდენობის სახელმწიფო დაფინანსება გაიცა. 14.175 აქედან ენერგიებისათვის, ხოლო 9.315 ლარი წვეთოვანი სისტემებისთვის. მაღალმთიან რეგიონებში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრების რაციონალურად გამოყენების სახელმწიფო პროგრამაში ცვლილებები შევიდა. პროგრამას ცხეთის, კასპის, ხაშურის, საგარეჯოს და წყალტუბოს მუნიციპალიტეტები დაემატა და ამ პროგრამის ფარგლებში, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად ახორციელებს, რაციონალურად და სწორად მოხდება სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრების გამოყენება. ასეთია პროგნოზი ხელისუფლების მხრიდან. პროგრამის ფარგლებში კი დაგეგმილია დუშეთის მუნიციპალიტეტში უკანაფშავის ადმინისტრაციულ ერთეულში რძის გადამამუშავებელი საწარმოს აშენება, მაღალმთიან რეგიონებში ასევე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრების რაციონალური გამოყენება, კიდევ ერთი სახელმწიფო პროგრამა, რომელიც სოფლად მცხოვრები მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის და მათთვის კეთილდღეობის შექმნისთვის შეიქმნა.
ეს ბიზნესი ახალების უკვე მეორე ნაწილი იყო. ახლა დრო არის გადავხედოთ საერთაშორისო ბირჟებს, რომელსაც უკვე შევთა გაკვეცნობს. მოგესალმებით. მას შემდეგ, რაც ტრამპმა საგადასახადო კოდექსის რეფორმირებისა და ფისკალური სტიმულირების პროგრამის დაპირება გასცა, დოლარის კურსი ავიდა ნიშნულზე, რომელზეც 14 წელი არ ყოფილა ნოემბრის არჩევნების შემდეგ. შეუსრულებელმა დაპირებებმა კი დოლარი ისევ ძირს დასცა. ჯანდაცვის რეფორმა ვერ გატარდა, საკუთარმა კონგრესმა დაბლოკა ტრამპის ინიციატივა, რამაც ეჭვები გააჩინა, რამდენად შეძლებს ამერიკის ახალგამომწყარი ოდიოზური პრეზიდენტი დაპირებების შესრულებას. დოლარის ინდექსი ერთ წელზე მეტი ასეთ დაბალ ნიშნულზე არ ყოფილა და ტრამპის გარდა დოლარის დაცემაზე ზემოქმედებას ახდენს ინვესტორთა ეჭვები, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი საპროცენტო განაკვეთს აღარ გაზრდის, ანუ დოლარს არ გაამყარებს. ევროს მიმართ დოლარის კურსი 2 წლის უმდაბლეს ნიშნულზე იყო გუშინ, ბოლოს ცოტა მომჯობინდა, თუმცა ევროს ფასი დოლარსა და 16.9 ცენტს ისევ უახლოვდება. ეს დოლარის მომჯობინებაზე მეტად თავად ევროს შესუსტების ბრალია. გამოვიდა მონაცემი, რომ ევროზონის კერძო სექტორის ზრდა 2017 წლის მეორე ნახევრისთვის შენელებულია. დოლარი 5 კვირის უმდაბლეს ნიშნულზე დაეცა იენთანაც და 1 დოლარის ფასი 110.9 იენს მიუახლოვდა. გირვანქა სტერლინგიც გაძვირდა და მისმა ფასმა დოლარსა და 30 ცენტს გადააჯაბა. ამერიკული დოლარი დაჩაგრა კანადურმა დოლარმაც, რომელმაც ამერიკულ დოლართან მიმართებაში გასულ 14 თვეში უმაღლესი ფასი აჩვენა. ნავთობის მოგეხსენებათ კანადის ერთ-ერთი უმთავრესი ექსპორტია და მასზე ფასის ზრდა მას ახვალ კანადურ ვალუტაზეც. კრიპტოვალუტების საბაზრო კაპიტალიზაცია ისევ ემატებს, განსაკუთრებით კი ბიტკოინის. მთელმა ბაზარმა 95 მილიარდიანი ნიშნული გადალახა. ესე იგი 2017 წლის დასაწყისში კრიპტოვალუტების საბაზრო კაპიტალიზაცია 18 მილიარდსაც ვერ აღწევდა, ივნისის შუაში კი 116 მილიარდს მიაღწია. 2017 ღირსშესანიშნავი იმითაც იყო, რომ წლის დასაწყისში ბიტკოინის კრიპტოვალუტების ბაზრის 90%-ზე მეტი ეკავა, ახლა კი მისი საბაზრო წილი განახევრებულია. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ ბიტკოინის ბაზარი არ გაუზრდია, საქმე იმაშია, რომ სხვა კრიპტოვალუტებიც წამოიჩიდნენ. 1 იანვრის მონაცემებით ბიტკოინს 87% ჰქონდა ბაზრის წილი, ეთერეუმს თითქმის 4%, რიპლს კი 1-ზე ცოტა მეტი. მარტისთვის ბიტკოინი 80%-ზე ქვევით ჩამოვიდა, აპრილში 60%-ამდე დაეცა, ივნისის მეორე ნახევარში, როცა ბიტკოინი $2,500 იღებდა, საბაზრო წილი დაახლოებით 37% იყო. ამ დროს ეთერეუმმა თავისი 4% 30%-ამდე გაზარდა, რიპლმა კი 1-ზე ცოტა მეტი პროცენტი 11%-ამდე. ბოლო კვირების განმავლობაში ყველა კრიპტოვალუტა წნეხს განიცდიდა და საბაზრო კაპიტალიზაცია 62.9 მილიარდამდე დაეცა, თუმცა აღმასვლამ ბიტკოინის დომინანტობა კვლავ დაუბრუნა და ახლა მის საბაზრო წილი 47.9%-ზე მეტია, რაც თანხმობრივად 45 მილიარდ დოლარზე მეტში გამოიხატება. თუმცა ეთერეუმას ღირსეულ ბრძოლას უწევს, დღეს ბიტკოინის ფასი $2,750 აჭარბებს, ეთერეუმის ფასი კი $227-მდე გაიზარდა. თუმცა ბიტკოინის ტექნიკური აპდეიტის შემდეგ ისიც სათქმელია, რომ ნაკლებ ინვესტორს ჯერა, რომ ეთერეუმი საუკეთესო კაპიტალიზაციის კრიპტოვალუტა გახდება, მაგრამ სავალუტო ექსპერტებს დღეში 9 პარასკევი აქვთ, რა გაეწყობა დავალოდოთ ვნახოთ, ასე თუ ისე ეთერეუმში ინვესტირებით უკმაყოფილო, არც ერთი ინვესტორი არ დარჩენილა წელს $25-დან თუნდაც $227-მდე ნახტომი. მშვენიერი შედეგია, რომ აღარაფერი ვთქვათ $400-იანი ნიშნულის გადაჭარბებაზე ერთი თვის წინ. ნამდვილად არ მეგონა თუ ისა არ წაგზლებდა Forbes-ის ამერიკული Forbes-ის გუშინდელი ისა და ამისთვის მე მგონი ემზადების. კარგი, მართლა ძალიან საინტერესო მასალებს ამზადებს Forbes-ი, ამაზე ცალკე მოემზადებით და შოთა გადმოგცემთ ძალიან საინტერესო დამოკიდებულებას წამყვანი ბიზნესმენისა კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით. თუმცა ამასობაში მიმდინარე და მომავალ კვირას ბიზნესის და სამთავრობო სექტორის 50-მდე გამორჩეული ლიდერი სერ რიჩარდ ბრენსონის კერძო კონსულზე შეიკრიბება.
სადაც არც მეტი არც ნაკლები ბლოკჩეინის ყოველწლიური 3დღიანი სამიტი იმართება. შექმნიდან თითქმის 9 წლის შემდეგ ბიტკოინის ფასმა საკუთარი რეკორდი წელს არაერთხელ მოხსნა, ის ორჯერ უფრო ძვირია ვიდრე ოქრო. ისეთი მსხვილი ორგანიზაციები, როგორიც არის IBM, JP Morgan, Chase, Microsoft, Visa და Intel ბლოკჩეინის გამოყენების შესაძლებლობას აქტიურად სწავლობენ. ბიტფიურის ორგანიზებით გამართულ სამიტს კი დაესწრებიან ესტონეთის ყოფილი პრეზიდენტი ტომას ილვესი, ეკონომისტი ჰერნანდო დე სოტო და საბერძნეთის ევროპული პარლამენტის წევრი ევა კაილი. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ბლოკჩეინის სამიტზე მსოფლიოს საუკეთესო მოაზროვნეები შევკრიბოთ და ვიმსჯელოთ თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ტექნოლოგია, ისე რომ მისგან რაც შეიძლება მეტი სარგებელი მივიღოთ. ამბობს ვალერი ვავილოვი, რომელიც ახლა კადრშია რიჩარდ ბრენსონთან ერთად, ბიტფიურის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. ბლოკჩეინზე ბევრი გვისაუბრია, იგი მონაცემთა დეცენტრალიზებული ბაზაა, ტრადიციული მონაცემთა ბაზებისგან განსხვავებით იგი დაცულია. როგორც კიბერშეტევებისგან, ასევე ფიზიკური განადგურებისგან, რადგან მასში არსებული ჩანაწერები არაერთ კონკრეტულ ადგილას, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ათასობით კომპიუტერში ინახება. საქართველოს ხათაშორის ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა, რომელიც ბლოკჩეინ ტექნოლოგიურ მიღწევებს უძრავი ქონების რეგისტრაციისას იყენებს და ეგ სულ მიხარია ვახსენო, რომ შვედებსაც კი გაუსწარით ამ თემაში. გავიდეთ მოკლე პაუზაზე, ესე ჩვენი ძირედი მოხილვა და რეკლამის შემდეგ უკვე ქართული ეკონომიკის ამბებით დაგიბრუნდებით. არც მეტი არც ნაკლები შემიძლია ღიად დავაანონსო, რომ გალტენ დაგარდის დრო მოდის და მათი რუბრიკის და სპიკერების. სულ მალე, რამდენიმე წუთში საქმიანი დილა კვლავ ეთერში იქნება ტელევიზორზე. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის სტუდიაში ვქონდებით, ფონიც გამცნობთ უკვე ჩემს სიტყვას მხოლოდ რომ არენდოთ, რომ გალტენ დაგარდის დროა სპეციალური რუბრიკის ყველაზე საქმიანების მობილიზება დარწმუნებული ვარო. საკმაოდ მაღალი ხარისხით არის ტელეპიროზე საიმისოთ, რომ რამდენიმე მიმართულების აუთლუკი გავაკეთოთ, ამ ყველაფრის მიზეზი კი არის ის განახლებული ბიულეტენი, რომელსაც გალტენ დაგარდი აქვეყნებს და ჩვენთან ტრადიციულად ევა ბოჭორიშვილია გალტენ დაგარდის ეკონომისტი ევა დილოშტობის. რა ვქნათ დღეს მაინც მე მგონი ამ სიხარულთან დაკავშირებით ვისაუბროთ, რაც ექსპორტის მზარდ
მაჩვენებელს ახლავს თან და შედარებით ჩავშალოთ ამასთან დაკავშირებით. ცხადია, რაც შეგვიძლია იმ გამოთხოვილი მასალების საფუძველზე და სტატისტიკის საფუძველზე არის მიზეზი ექსპორტის ზრდის ესეთი მაჩვენებლისა 6 თვის თავზე, რომელმაც მე მგონი ჩვენს პროგნოზებსაც გადააჭერბა. დიახ, ნიშნულოვანი ტემპებით იზრდება 6 თვეში, ექსპორტი დაახლოებით 30%-ით არის გაზრდილი წლიურად და მხოლოდ ივნისის თვეში 37%-ით გაიზარდა. ხა ივნის ცალკე აღებულს რო შევხედოთ, ძირითადად ის ბაზარი, სადაც ყველაზე მეტად გაგვეზარდა ექსპორტი, ეს არის ჩინეთი, შემდეგ მოსდევს რუსეთი და თურქეთში თითქმის არ შეცვლა შაშანდელ ნიშნულზეა ექსპორტი და ესეც პოზიტიურია. ზოგადად რო შევხედოთ, ესე იგი ევროკავშირის მიმართულებით ექსპორტი არის შემცირებული ივნისში დაახლოებით 15%-ით და გაზრდილია სხვა, ესე იგი როგორც DST-ის მიმართულებით და ისე დანარჩენი ქვეყნების მიმართულებით 50%-ით მეტით. ეხლა თვითონ რო შევხედოთ ამ კატეგორიებს, ხო? პროდუქციის მიხედვით, ძირითადი საექსპორტო კატეგორიებიდან თითქმის ყველა საქონლის ძირითადი ექსპორტი არის გაზრდილი. მათ შორის სპილენძის, რომლის უდიდესი ნაწილი არის რეექსპორტი და ეს ძირითადად მიდის ჩინეთის ბაზარში, შემდეგ ფეროშენადნობები, ამის მნიშვნელოვანი ნაწილი ასევე რუსეთის ბაზრის მიმართულებითაც გაგვაქვს, მანქანები, მანქანების ექსპორტის დაიყო დაახლოებით 42%, ეს 2014 წლის ბოლოს რომ მოხდა ეს ნავთობის ფასების ვარჯიშთან დაკავშირებული კრიზისი, ყველაზე მეტად ეს აისახა მანქანების რეექსპორტის ვარდნაში, იმიტომ რომ ეს ძირითადად გაიდიოდა აზერბაიჯანი იყო დამოკიდებული ნავთობზე და ეხლა რო შევხედოთ ივნისში, კორელაცია არსებობს, ივნისში ექსპორტი არის გაზრდილი აზერბაიჯანის მიმართულებით დაახლოებით 2-ჯერ 100%-მდე და მანქანების რეექსპორტის დასაც ვხედავთ, იქაც დასტაბილურდა მდგომარეობა და შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს ბოლო 4 თვეა მანქანების ექსპორტი იზრდება, სტაბილურად იზრდება და აზერბაიჯანში პრობლემა შეიქმნა ერთ დროს, იმიტომ რომ კანონი მიიღეს, არ შეიძლებოდა მე ამას დაემატა, მაშინ ამან ხო მოახდინა გავლენა შემცირებაზე და მე დაემატა უკვე ნავთობის ფასების დაცემა და 2014-ში 19% ქონდა ექსპორტი. ნიშნულოვანი წელი ქონდა კი. ჩვენი ბაზარი მოკერეჭი გაჩერდა მახსოვს ეს სიუჟეტები რუსთავის ავტოსადგომიდან გაჩერებული ავტომობილები. თუმცა ავტომობილებზე ბარემ ეს თემა რომ მოასრულოთ, სანამ ექსპორტის მთლიან სტრუქტურაზე გადავართ. ჩვენ საუბარს დავუბრუნდეთ, ეხლა ხო არ არის ეს წილი გამბაჟების ახალი კანონმდებლობიდან გამომდინარე, როცა ჰიბრიდულ მანქანებზე ასე ვთქვათ არის შეავთიანი იმპორტის ნაწილზე მივიდივარ, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბრობ რა ნაწილზე. იცი, რომ მთლიანად ამაზე ხო არ გადაერთო მომხმარებელი, ადაპტირება, ხო არ გაჯერდა ბაზარი, იმანქანით პაუზა ხო არ აიღო ბაზარმა, იმიტომ რომ 6 თვე არც ცოტაა და არც ბევრია, მაგრამ მე მგონი ადაპტირებისთვის საკმარისია ავტომობილებს გულისხმობ იმპორტის ნაწილზე. კი, ახლა ბოლო პერიოდს რო შევხედავთ, ხო, რაღაც ბოლო 2 თვე ექსპორტში გვაქვს, ბოლო 4 თვე დადებითი ტენდენციები მანქანების კუთხით, იზრდება ექსპორტი და ბოლო 2 თვეა იმპორტის კუთხით გვაქვს კლება. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს გავლენა, ეს რაღაც შემცირებაზე გავლენა იქონია მანქანების აქციზების ზრდა, მაგრამ მეორე კუთხით ჩვენ ვხედავთ, რომ მანქანების ექსპორტი იზრდება, ამან შეიძლება მომავალში ამ კატეგორიაში ისევ გამოიწვიოს ზრდა. მაგალითად, გულისხმობ ამ შემთხვევაში მანქანების იმპორტს. მოდი სრული სურათ ისთვის მაყურებელს ისიც უთხრათ, რომ როცა ვსაუბრობთ ექსპორტზე, ბატონებო, ის არ ჩათვალოთ, რომ საქართველოში ციური მან გაიხსნა და ავტომობილების წარმოება დავიწყეთ. ექსპორტში საკმაოდ დიდი წილი, დაახლოებით 45%-მდე აქვს რეექსპორტის კომპონენტს და არც სპილენძის მადანს მოვიპოვებთ ესე ჭარბად და არც ავტომობილებს უშვებთ, არც მაჰინდრას და არც ტოიოტას. მთლიან ექსპორტში რა წილი ექსპორტს 40-დან 45-მდე. 40-დან 45-მდე. ნახევარი უნდა უხეშად ჩათვალო, რომ არის რეექსპორტი. თუმცა აღრიცხვიანობა ექსპორტს არა, თვითონ მანქანების ექსპორტს მანქანებზე. ამ ეტაპზე აქვს დაახლოებით 7%. ანუ 6 თვის მონაცემით. ანუ უარესიც გვახსოვს, ანუ 2014-ში თითქმის 20% იყო და ეს გერმანიას ჰქონდა და ახლა გერმანია ორ ნიშნა ციფრამდე ვერ ადიოდა, მაგრამ სუბუქ ავტომობილებს თუ ჩავწევდა, ჩვენ ჰქონდა
20% მანქანების ექსპორტი მაშინ იყო ძალიან სასაცილო. და როგორ აღნიშნა რეექსპორტია ეს ჩვენ არ ვაწარმოებთ ამას, ან შემოგვაქვს და იმიტომ უსვამ ხას ამ ტენდენციას, რომ იმპორტში ვხედავთ, რომ მანქანების იმპორტი კლებულობს და ექსპორტში ვხედავთ, რომ იზრდება და შეიძლება ეს დროებითი იყოს და მომავალ თვეებში, ანუ თუ ესე იგი აზერბაიჯანიდან მოთხოვნა და მათ შორის სომხეთია მეორე მნიშვნელოვანი მანქანების საექსპორტო ბაზარი საქართველოსთვის, ხო? ანუ შეიძლება მომავალში მატებაც დავინახოთ და ეს შეიძლება იყოს გამოწვეული იმით, რომ აზერბაიჯანს და სომხეთში გაიზარდა მოთხოვნა მანქანებზე და არა ის, რომ მაგალითად რეგულაციამ დადებითად არის მოქმედა აქ რაღაც ისა შემაჯამებელი ესეთ რეზუმირების ამ ნაწილისთვის მიუხედავად იმისა, რომ ავსტით იმ ოპტიმიზმში, რაც ექსპორტის აგრეგირებული მაჩვენებელი იყო 6 თვის თავზე, ხო? ვიმეორებ შენს ნათქვამს ივნისის მაჩვენებელთან მიმართებაშიც. ეხლა საერთოდ უმადური გახდა პროგნოზის გაკეთება ამის ფონზე, მაგრამ ექსპორტი და აი ამ პერიოდში, დროის აი ამ პერიოდში სეზონს გულისხმობ, გაძლევს თუ არა საშუალებას, რომ შემდეგი კვარტლის, ან თუნდაც ნახევარი წლის გარკვეული პროგნოზი ვაკეთოთ, რა დინამიკით ხასიათდება ტრადიციულად ეს პერიოდი. აი ბოლო პერიოდში ან განსაკუთრებით მოქმედებს ბაზა, ხო? ანუ შარშან მე უკვე წლის მეორე ნახევარში ექსპორტი გაზრდილი იყო, თუ სწორად ახსოვს და შეიძლება უკვე აი ამ მაღალმა ბაზამ ოდნავ შეასუსტოს დის ტემპები, თუმცა მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება მაღალის დის ტემპები დაფიქსირდეს, კი, იმიტომ რომ აქ ერთ-ერთი კიდე ფაქტორი არის ის, რომ მსოფლიო ბაზარზე ხარ, რადგანაც ჩვენ სასაქონლო საექსპორტო სასაქონლო სტრუქტურაში, ანუ ჭარბობს, რასაც ქვეს commodity export, ანუ სასაქონლო ექსპორტი და ამაზე მსოფლიო ფასები იზრდება, ანუ დოლარში გამოსახული, ესეც იმოქმედებს დადებითად ექსპორტის, ანუ გაზრდილ მაჩვენებლებზე და ანუ ჯამურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ექსპორტი მოსალოდნეზე მაღალი ტემპებით არის გაზრდილი 6 თვეში, რაც ხა პოზიტიური მაჩვენებელია. კარგი, მადლობა ევას. ევა ბოჭორიშვილი, გალდენ-დაგარდის ეკონომისტი ვსტუმრობდა. მას ვიმშვიდობებით ის ახლა შეუერთდება გალდენ-დაგარდის სათაო ოფისს ამაშენებლის გამზირზე. იქიდან კი ჩვენ არ ვეშვებით მათ და ქვეყნის სამყაროს საინვესტიციო ბანკის ცენტრალური ოფისიდან გოგა მელიქიძე გვერდება, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი. გოგა, დილა მშვიდობის, მოგესალმები. საოცარ ამბებთან გვაქვს საქმე, დარწმუნებული ვარ რაღაც დონეზე ჩემი და შენი ნარატივი ამ თემას შეეხება. გუშინდელი და გუშინწინდელი ღამის უფრო სწორად გადაწყვეტილება საერთაშორისო სავალუტო ფონდი, რომ დაერია ყველას ერთად ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაწყებული ინგლისით, ყველა შეუმცირა ეკონომიკური ზრდის საპროგნოზო მაჩვენებელი, არ ეყო ეს ორი ეკონომიკა და მსოფლიო ეკონომიკასაც შეუმცირა საპროგნოზო მაჩვენებელი 2017 წელს. რა ტენდენციებთან გვაქვს საქმე? გოგა მელიქიძის და გალდენ-დაგარდის დროა. გისმენთ. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. კი, სანამ ძირითად ტენდენციებს შევეხებით, მოდი საფონდო ინდექსებს შევხედოთ. გასულ კვირას ამერიკაში კიდევ ერთხელ გაიზარდა საფონდო ინდექსები, განსაკუთრებით ტექნოლოგიური ინდექს გამოყოფი NASDAQ-ს და ზოგადად შევხედოთ სამივე ინდექს და NASDAQ-ი გაზრდილია დაახლოებით 18.6%-ით, წლის დასაწყისთან დღემდე S&P გაზრდილია, S&P 500 დაახლოებით 10.4%-ით და Dow Jones შედარებით ყველაზე მცირედ არის გაზრდილი, რაც არის 8.2%. თუმცა თუ შევხედოთ ყველა ამერიკულ საფონდო ინდექსებს, აი ბოლო 7 თვის განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდებია ჩვენისთან დოლარში. NASDAQ-ს გამოყოფდი გასულ კვირას, იმიტომ რომ NASDAQ-ში შემავალი ერთი კომპანია Netflix-მა აჩვენა ძალიან კარგი ფინანსური შედეგები, რამაც ეს ვთქვათ NASDAQ-ი ყველაზე ეს ვთქვათ სწრაფად მზარდ ინდექსად გამოყო გასულ კვირას. ზოგადად ამერიკაში კერძო სექტორი საკმაოდ ისეთ კარგ შედეგებს აჩვენებს, ფინანსურ შედეგებს და გარკვეული ანალიტიკოსების აზრს თუ გავითვალისწინებთ, S&P 500-ში ესე ვთქვათ მეორე კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები დაახლოებით 7%-ით გაზრდილია წინა კვარტალთან შედარებით, რაც საკმაოდ აღმაჩენებელი ზრდა არის. ზოგადად მაკროეკონომიკური ინდიკატორებს თუ შევხედავთ, სხვადასხვა მაკროეკონომიკური ინდიკატორი გამოვიდა ამ კვირაში, გასულ კვირაში, იყო ცოტა ესეთი ოდნავ მცირებული ტენდენცია გარკვეული ინდიკატორების, მაგრამ ძირითადი სურათი არის საკმაოდ ისეთი ოპტიმისტური და კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ამერიკის ეკონომიკა და ამერიკის ეკონომიკაში მიმდინარე ზრდა არის რაღაც ეტაპზე საკმაოდ დამაჯერებელი და ეს მოლოდინები მართლდება, იმიტომ რომ მაგალითად საცავო გაყიდვები საკმაოდ გაზრდილია, უძრავი ფონების შეკვეთებია გაზრდილი, ესე ვთქვათ ნებართვების გაცემები. ასე რომ ნახოთ საბოლოო ჯამში ეს ინდიკატორები რა სიგნალებს გამოიწვევენ, მაგრამ ამ ეტაპზე საკმაოდ დამაჯერებელ მოლოდინებს ამყარებენ.
რაც შეეხება ზოგადად სხვა ტენდენციებს ამერიკაში ჩვენ სხვადასხვა მაჩვენებლებს ვუყურებთ და ხედავთ რომ ეკონომიკა საკმაოდ დადებითად გამოიყურება როგორც აღნიშნე ბონდების ბაზარ შევეხები ერთ-ერთი სიტყვით მიუხედავად იმისა რომ ეკონომიკა იზრდება ამავდროულად ჩვენ ხედავთ რომ ობლიგაციების ბაზარზეც ფასები იზრდება იმიტომ რომ ამერიკის სახაზინო ობლიგაციებზე ფასები გაიზარდა მუნიციპალურ ობლიგაციებზე ფასები გაიზარდა კორპორატიულ ობლიგაციებზე ფასები გაიზარდა ეს ცოტა უჩვეულო ტენდენციაა იქნება გამომდინარე იმიტომ რომ როცა ეკონომიკა იზრდება ხოლმე როგორც ეს ობლიგაციების ფასები მცირდება იმიტომ რომ ინვესტორები ძირითადად მიდიან ფასიან ხაღალდებში და აქციებში და უნდათ რომ იქ ესე ვთქვათ მიიღონ ის მოგება იქ იმდებით ისარგებლო თუმცა ჩვენ შემთხვევაში ვხედავთ რომ ორივე აქტივების კლასი იზრდება რაც ნიშნავს იმას რომ მიუხედავად იმისა რომ ამერიკის ეკონომიკა კარგ ზრდების სიგნალებს იძლევა ინვესტორები მთლად ვერ ენდობიან ამ ესე ვთქვათ პერფორმანსს და თავიანთ პორტფელებს ძირითადად აბალანსებენ ობლიგაციების ინსტრუმენტებით რამე თუ მაინც ესე ვთქვათ უნდათ რომ მაქსიმალურად დაცულები იყვნენ რამე თუ ზრდები საკმაოდ მნიშვნელოვანია და არ უნდათ რომ ესე ვთქვათ მონაწილეობა მიიღონ ცოტა გაბერილ ფასებში რო გადავიდეთ ევროპაში ასეთი ზრდები არ იყო გასულ კვირას მნიშვნელოვნად შემცირდა დახსის ინდექსი მნიშვნელოვნად შემცირდა სტოკ 600-ის ინდექსი სტოკ 600 არის ევროზონის მთავარი სხვა საფონდო ინდექსი ასევე აღსანიშნავია რომ ძირითადი განპირობებელი მიზეზი ამ ინდექსების ვთქვათ ვარდნის ევროპის შემთხვევაში იყო ფინანსური შედეგები გარკვეულწილად იყო ესეთი შერეული ფინანსური მაჩვენებლები რაღაც კომპანიებმა ჩვენს კარგი შედეგები მაგრამ ძირითადად ფინანსური შედეგები არ იყოს ახარბიელო შესაბამისად ინდექსები წამოვიდა დაბლა ამავდროულად ევრო გამყარებულია და ევროც გამყარება რეალ კომპანიებს ხელს უშლის რომ ისინი მნიშვნელოვნად გაიზარდონ რასაც ვერ ვთქვით ბრიტანულ აქციებზე ბრიტანეთში ეს ყველაფერი პირიქით მოხდა ფუცი 100 რაც არის ბრიტანეთის მთავარი საფონდო ინდექსი გასულ კვირას თავის მაქსიმუმს მიუახლოვდა ამავდროულად ფუნტით შესუსტებულია რაც რეალურად ბრიტანულ ექსპორტს ასე ვთქვათ აძლევს მაქსიმალურად სტიმულს და ბრიტანულმა კომპანიებმა საკმაოდ კარგი ფინანსური შედეგები აჩვენეს რაც კიდევ ერთხელ აისახა მათ საფონდო ინდექსზე. ასევე არ შევეხო გასულ კვირას ECB-ს, ანუ ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის გამოსვლას და საკმაოდ სწორად აღნიშნა და საკმაოდ სწორად მოიხსნა რომ ევროპის ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა დატოვეს უცვლელი და მარიო დრაგმა საკმაოდ სწორად თქვა რომ რეალურად ის ვერ ხედავს ამის გაზრდის საჭიროებას, იმიტომ რომ ევროპაში ეკონომიკური გამოცოცხლება შეინიშნება რაღაც დონეზე მიუხედავად რომ კომპანიები ჯერ კიდევ ესე ვთქვათ კარგ შედეგებს ვერ აჩვენებენ ფინანსურ შედეგებს, თუმცა მეორეს მხრივ არ შეინიშნება ინფლაციური ფონი, ამიტომ მარიო დრაგმა თავის მონეტარული პოლიტიკა არ გაამკაცრა და დატოვა უცვლელი რეალურად უნდა რომ ამ ეკონომიკურ ესე ვთქვათ გამოიყენოთ ინგლისურ ტერმინს recovery-ს, ანუ გამოცოცხლებას მაქსიმალურად ხელი შეუწყოს. ამ ყველაფერმა საკმაოდ დადებითად იმოქმედა ევროპულ ობლიგაციებზე და ჩვენ დავინახეთ რომ გერმანიის სახელმწიფო ობლიგაციები და სხვადასხვა ისეთ ევროპული დიდი ეკონომიკების სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასები საკმაოდ გაიზარდა, რაც ნიშნავს რომ ამონაგები შემცირდა დაახლოებით ბრიტანულ ევროპულ ესე ვთქვათ ობლიგაციებზე 0.5% შემცირდა ამონაგები. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაშიც გასულ კვირას მნიშვნელოვანი ზრდები არ დაფიქსირებულა ინდექსებში 0.01% შემცირდა ნიკეი 225, რაც ის მათი თავარი საფონდო ინდექსია, თუმცა 20,000-იანი ესე ვთქვათ ნიშნული არ გადაალახა, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ გარკვეულ ფსიქოლოგიური მას მინიმუმს წარმოადგენს, თუმცა სხვა ინდექსებს თუ შევეხებით, მაგალითად ტოპიქს მსხვილი კომპანიების ინდექსი გაიზარდა დაახლოებით წლის დღემდე გაზრდილია დაახლოებით 7%-ით და ტოპიქს მსხვილი კომპანიების ინდექსი გაზრდილია დაახლოებით 13% და იაპონიის ნაირი მდგრადი ეკონომიკისთვის ასეთი კარგი ზრდები საკმაოდ ესეთი აღსანიშნავია. რაც შეეხება იენას, იენა გამყარებულია დაახლოებით 0.4%-ით წლიდან დღემდე, დღეს ივაჭრება 111 იენის ფარგლებში, წლისასწრებში ივაჭრებოდა 116-117 იენას ფარგლებში. რაც შეეხება იაპონიის ეკონომიკას, იაპონიის ეკონომიკა საკმაოდ ესეთი მოსაუბრელია, რომ საკმაოდ ესეთი მზარდი ზრდა ჰქონდეს, იმიტომ რომ გასულ კვირას ჩატარდა ეს იაპონიის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა და მათაც თავიანთი ეს მონეტარული პოლიტიკა არ გაამკაცეს, ანუ დატოვეს უცვლელი. რაც ასევე მოსაუბრელი იყო, იმიტომ რომ იაპონიაში მოსაუბრელი ეს ინფლაცია არის 2%, იაპონიის ინფლაცია ამ მოსაუბრელი ტარგეტირებადი ინფლაციიდან საკმაოდ ჩოს არის, შესაბამისად, ესე ვთქვათ, იაპონიის ცენტრალურ ბანკს არანაირი საფუძველი არ აქვს, რომ გაამკაცროს ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა და ეკონომიკური ზრდას ესე ვთქვათ ხელი შეუშალოს. გაზრდილია იაპონური ექსპორტი მნიშვნელოვნად დაახლოებით 7.9%, როცა მოსაუბრელი იყო 7.5%, ამერიკაშია შემცირებული იაპონური ექსპორტი, თუმცა ჩინეთშია გაზრდილი დაახლოებით 14% ბოლო ამ 6 თვის განმავლობაში.
რაც საკმაოდ საინტერესოა, იმიტომ რომ ბოლო 1 წელია, რაც იაპონური ექსპორტი ჩინეთში საკმაოდ იზრდება. ჩინეთს რაც შეეხება, საკმაოდ საინტერესოა, რომ ჩინეთის მეორე კვარტალში ეკონომიკა გაიზარდა დაახლოებით 6.9%-ით, როცა პირველ კვარტალში გაიზარდა 6.7%-ით. ეს გაცილებით მაღალი ზრდა, ვიდრე ამას სოფლიო ანალიტიკოსები და მაკროეკონომისტები მოელოდებოდნენ. ძირითადი ზრდის განპირობებელი მთავარი სექტორი იყო ინდუსტრიული წარმოება და ინდუსტრიული წარმოება თავისთავად გაზრდილია მაღალი მოთხოვნით ჩინურ ექსპორტზე. თუმცა თუ ესე ვთქვათ შევხედავთ ჩინეთის სტატისტიკის დეპარტამენტის სხვადასხვა მაჩვენებლებს, დავინახავთ, რომ არა მხოლოდ ეს ინდუსტრიული წარმოება მთავარი განპირობებელი მათი ეკონომიკის ზრდის, არამედ არის შიდა მოხმარება, არის ესე ვთქვათ მომსახურების და ესე ვთქვათ შეიძლება ითქვას, რომ ჩინეთის ეკონომიკა გარკვეულ რებალანსირებას განიცდის, იმიტომ რომ ადრე თუ მნიშვნელოვნად კონცენტრირებული იყო ესე ვთქვათ ინდუსტრიულ წარმოებაზე, ახლა გარკვეული მომსახურება განვითარდა, იქ ვთქვათ შიდა მოხმარება გაიზარდა, რაც ძალიან კარგია. მეორე მხრივ ანალიტიკოსები იძახიან, რომ ჩინეთის ეკონომიკაში მაინც არის დიდი პრობლემები, როგორც არის მაღალი ვალი, კორპორატიული ვალი, ასე ვთქვათ კერძო სექტორში საკმაოდ მაღალი ვალია, მაღალი კონცენტრაცია ინდუსტრიულ წარმოებაზე და ძალიან გაზრდილია უძრავი ქონების ფასები, რაც რეალურად ჩინეთის ეკონომიკის დასს მნიშვნელოვნად დააწვება. მოლოდინები არის, რომ ჩინეთის ეკონომიკა წლის ბოლოს გაიზრდება მაღალი ერთნიშნა ციფრით, თუმცა აი ეს მნიშვნელოვანი პრობლემები, როგორც არის სისტემური ვალი კერძო სექტორში და მაღალი უძრავი ქონების ფასები და კონცენტრაცია ერთ სექტორზე, რაც არის ინდუსტრიული წარმოება და ექსპორტზე მიმართება, შეიძლება იყოს გარკვეული შემოფერხებელი ჩინეთის ეკონომიკისთვის. სხვა განვითარებადი ეკონომიკებს შევეხოთ, გამოყოფდი სამხრეთ აფრიკას, სამხრეთ აფრიკაში ვიცით, რომ გარკვეული ეს ხო ეკონომიკური კრიზისია და შესაბამისად ამ სამხრეთ აფრიკის ცენტრალურმა ბანკმა საკმაოდ ესე ვთქვათ დასაბუთებულად და საკმაოდ სწორად გასუკვირას შეამცირა ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა, ანუ დაახლოებით 0.25%-ით და მოსაუვნელია, რომ ამ წლის მეორე და მესამე და მეოთხე კვარტალში კიდე შეამცირეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს, ამიტომ მოახდინოს ეკონომიკის მაქსიმალურად ახალისება და სტიმულირება. შევეხები ერთი სიტყვით სამხრეთ კორეის საფონდო ბირჟას, იმიტომ რომ სამხრეთ კორეის საფონდო ბირჟაზე დავინახეთ ბოლო კვირეების განმავლობაში შეუწყვეტელი ზრდა და რო ჩავეძიეთ ამ ამბავს, არის ის, რომ სამხრეთ კორეული ესე ვთქვათ კომპანიები საკმაოდ კარგ ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ, რაც ნიშნავს იმას, რომ მთელი ესე ვთქვათ უცხოური ინვესტიციებიც ბევრი შედის მათფასიან ხალხებში და ადგილობრივი ინვესტიციები საკმაოდ გაზრდილია, ანუ საკმაოდ ზარდი ტენდენციით გამოირჩევა სამხრეთ კორეული საფონდო ინდექსები და ბოლოს ვიტყვი ერთი სიტყვით მექსიკის საკრედიტო რეიტინგი S&P-ის ესე ვთქვათ Standard & Poor's-ის საკრედიტო რეიტინგო კომპანიამ გაზარდა მნიშვნელოვნად, ანუ ის იყო ნეგატიური ესე ვთქვათ მდგომარეობიდან აწია ესე ვთქვათ სტაბილურ მდგომარეობამდე და BBB პლუსი მიანიჭა და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა საკრედიტო რეიტინგი იზრდება, რომელიღაცა კონკრეტული ქვეყნის საგარეო ვალი შედარებით სხვა ფასებში ივაჭრება, ინვესტორების თვალსაზრისით ბევრად მიზდველი ხდება ეკონომიკა, ბევრად სტაბილურ ესე ვთქვათ სიგნალებს იძლევა, როცა ესეთი კარგი ასე ვთქვათ ერთი ნოჩით აწევა ხდება ეკონომიკის და გამოვიყენებ ინგლისურ ტერმინს outlook-ის გამოსწორება. შესაბამისად მექსიკაში ეს ყველაფერი ესე მოხდა და S&P იძახის, რომ მექსიკის სახელმწიფო საკმაოდ სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას ატარებს და მადლობა თუ ეს პოლიტიკა უახლოეს 2 წელი შეინარჩუნა, იქ სტაბილურობა შეიძლება ითქვას გარანტირებულია მიუხედავად ამერიკასთან დაძაბული სავაჭრო ურთიერთობისა და ესე ვთქვათ პესოს დევალვაციისა და ასე შემდეგ, როგორც ჩანს მექსიკა გარკვეულ ეკონომიკურ ესე ვთქვათ recovery-ს განიცდის. რაც შეეხება გლობალურ ტენდენციებს, გლობალურ ტენდენციებში საუბარია, რომ შეიძლება ითქვას ამერიკა გარკვეულწილად საკმარისად გაიზარდა და შეიძლება ითქვას, რომ მთელი ინვესტორები უყურებენ შემდეგი ახალი ნაბიჯი რა იქნება ან საგადასახადო რეფორმის თვალსაზრისით, ან კომპანიების მომგებიანობების თვალსაზრისით, რაც გაამართლებს ამ ზრდებს. ევროპაში მოლოდინები არის, რომ გაიზრდება უახლოესი 2018-19 წლები, მიუხედავად 2017 წლის ესე ვთქვათ ოდნავ შეფერხებისა და თან ელოდებიან ესე ვთქვათ გერმანიაში რო განვითარდება მოვლენები სექტემბერში არჩევნებთან დაკავშირებით. განვითარებად ეკონომიკებზე ისევ არის მოლოდინი, რომ საკმაოდ კარგად შეიძლება განვითარდეს იქ მოვლენები, მაგრამ რა თქმა უნდა ვოლატილობა მაღალია და ნუ აი კარგია, რომ ისეთი წამყვანი ეკონომიკები, როგორც არის ამერიკა, იაპონია, ევროზონა, საკმაოდ ოპტიმისტურ მოლოდინებს განიცდიან, თუმცა მოკლევადიან პერიოდში ცოტა რთულია კონკრეტული მოლოდინების განსაზღვრა. მადლობა გოგა მელიქიძეს, დეტალური, საკმაოდ დეტალური, მეც კი ვიტყოდი, რომ ანალიზისთვის, რომელიც მან წარმოადგინა დღევანდელ ეთერში, ყველაფერი დანარჩენისთვის ცხადია უკვე
შეგიძლიათ მიმართოთ გალტენტაგარტის და ჩვენი საინფორმაციო სააგენტო bm.gis web გვერდებს. და სანამ ვებგვერდებს შევხვდებით, იქამდე საქმიანი დღის ყურება უნდა გააგრძელოთ სამშაბათის ტრადიციით, რა თქმა უნდა, ტურიზმის რუბრიკის დრო არის და რა თქმა უნდა, მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს სულ რამდენიმე წამში. პროექტი უცნობი დეტალებით ასე შეაფასა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ Check-in Georgia, რასაც საჯარო სექტორი არ ეთანხმება და კვლევას გაურკვევლოს უწოდებს. კერძოდ და საჯარო სექტორი ასევე ღონისძიების ორგანიზატორების მოსაზრებები და საქართველოს 2017 წლის ფესტივალების მიმოხილვა, სწორედ მარიამ ადამიანს უნდა მიმოიხილოს ახლა ეთერში მარიამ დილა მშვიდობის. ანუ დილა მშვიდობისა, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის კვლევის მიხედვით Check-in Georgia-ს ფარგლებში 2016 წელს უცხოელი ტურისტების რაოდენობა არ გაზრდილა. ეს დასკვნა საიამ ეროს რამაზოტის, რობი ვილიამსისა და მარონ 5-ის კონცერტების ბილეთების უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის მიყიდვის სტატისტიკაზე დაყრდნობით გააკეთა. საიას მონაცემებით ჩამოთვლილ 3 მსხვილ ღონისძიებაზე ჯამში 46596 ბილეთი გაიყიდა. ინტერნეტის საშუალებით აქედან 2958 ბილეთი საქართველოს ფარგლებს გარეთ ჯამში მსოფლიოს 49 ქვეყანაში. საზღვარგარეთ გაყიდული ბილეთების წილი 5.23%-ია. არასამთავრობო ორგანიზაციაში აღნიშნავენ, რომ ამ ღონისძიებისათვის უცხოელი ტურისტების წილი კიდევ უფრო ნაკლებია ქვეყანაში შემოსული ტურისტების რაოდენობასთან. მათ მიერ მოძიებული ინფორმაციით 2016 წელს საქართველოს სულ 6.360.503 ვიზიტორი ეწვია, საიდანაც Check-in Georgia-ს ფარგლებში 2958, ანუ მთელი ვიზიტორების 0.05% მოდის. ამ პროექტის მთავარი მიზანი იყო უცხოელი ტურისტების მოზიდვა, ბუნებრივია მხოლოდ 5%-ის გაყიდვა ქვეყნის საზღვრებს გარეთ. რა თქმა უნდა, ვერ ჩაითვლება ეფექტურ შედეგად. ამას აძლიერებს ის გარემოებაც, რომ რეალურად სახელმწიფოს გასულწეს არ ჰქონდა იმის დრო და რესურსი, რომ ეწარმოებინა შესაბამისი სარეკლამო კამპანია, მოეძდა ტურისტები უცხოეთიდან, შესაბამისი რეკლამირება მომხდარიყო ამ ღონისძიებების და პრინციპში დიდი ნაწილი ტურისტებისა, რომლებიც ამ ღონისძიებაზე საქართველოში გადაადგილდებოდნენ ქვეყნის მასშტაბით, ეს იყვნენ ადგილობრივი ტურისტები, ქართველები ისევ და არა უცხოელი ვიზიტორები. გარდა ამისა, კვლევაში ვკითხულობთ, რომ პროექტის საწყის თანხას 29 მილიონს მოგვიანებით დაფინანსება დაემატა და ჯამში 40 მილიონს გადააჭარბა, თუმცა ღონისძიების დაფინანსების დროს რთულია გავზომოთ სარგებელი და დანახარჯიანი სახელმწიფომ უფრო მეტი სარგებელი მიიღო თუ გაცილებით მეტი ხარჯი გაწია. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ საიას მიერ ჩატარებული კვლევის მეთოდოლოგია გაუგებარია. უწყებაში აღნიშნავენ, რომ უცხოელ მოქალაქეებს კონცერტზე დასწრება საქართველოში შეძენილი ბილეთებითაც შეუძლიათ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ან მიზანმიმართული მცდელობა პროექტის დისკრედიტაციის, ან აბსოლუტურად კატასტროფული არაკომპეტენტურობა. გასაგებია, რომ ნებისმიერი კვლევა ან ანგარიში ახალი დონორის მოზიდვას ემსახურება და ყურადღების მიქცევას, თუმცა გაუგებარია რა უცნობ დეტალებზე არის საუბარი. როგორც საიას კვლევაში ვკითხულობთ, 2016 წელს პროექტ Check-in Georgia-სთან დაკავშირებით საყურადღებოა ისიც, რომ დღემდე არ არსებობს დოკუმენტი, სადაც დეტალურად და ამომწურავად იქნებოდა გაწერილი თუ რა იყო პროექტის მიზანი, როგორ შეფასდებოდა პროექტი, როგორ გაიზომებოდა პროექტის წარმატება და წარუმატებლობა და სხვა მნიშვნელოვანი გარემოებები. ასევე სიფ შემოქმედებითი საქართველო, რომელიც 2016 წელს კულტურის განვითარების ფონდის სახელით Check-in Georgia-ს მართავდა, არ ფლობს ზუსტ და ამომწურავ ინფორმაციას პროექტის ფარგლებში რეალიზებული ბილეთების შესახებ. ოფიციალური ინფორმაციის თანახმად Ticket.gis მიერ წარმოდგენილი ინფორმაცია 15-დან 20%-მდე ცდომილების შესაძლებლობას ითვალისწინებს. მაგრამ რაც შეეხება უკვე მიმდინარე წლის Check-in Georgia-ს მაყურებელს რომ შევახსენოთ, რა ღონისძიებებია დაგეგმილი და გამოსწორდა თუ არა წინა წელს დაშვებული შეცდომები. ხანა 2017 წლის Check-in Georgia-ს ფარგლებში დაგეგმილი კონცერტების კალენდარი ცნობილია და შეიძლება ითქვას, რომ წელს ძირითადი უპირატესობა ქართულ შემსრულებლებს მიენიჭათ. გარდა ქეთი მელუას კონცერტისა, რომელიც 23 ივლისს გაიმართა, ასევე არენას სცენაზე წარსდგებიან ერისიონის მოცეკვავეები. 5 აგვისტოს ქართული ხმების საიუბილეო კონცერტი არის ჩანიშნული, დაგეგმილია ასევე ირმა ნიორაძის 21 აგვისტოს არენაზე ნინო ქათამაძე იმღერებს, 2 სექტემბერს კი ფოლკლორის ფესტივალი ჩატარდება. 15 აგვისტო ირაკლი ჩარკვიანის საღამოს დაეთმობა, 18 აგვისტო კი Gypsy Kings. რაც შეეხება პრობლემებს, კერძო სექტორის წარმომადგენლები კვლავ პროექტის ნაადრევად დაგეგმვის აუცილებლობას ასახელებენ, რაც გაცილებით იაფი და ეფექტური იქნება როგორც ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისით, ასევე შესაძლებელი გახდება უფრო მიმზიდველი მუსიკოსების ჩამოყვანაც საქართველოში. და რა თქმა უნდა პროექტი Check-in Georgia და ის მრავალფეროვან საკონცერტო პროგრამებს და სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს თავაზობს, როგორც ადგილობრივ დამსვენებელს, ასევე რაც მნიშვნელოვანია უცხოელ ტურისტებს.
კიდევ ერთ ფესტივალზე მინდა ყურადღების გამახვილება, რომელიც ასევე Check-in Georgia-ს პროექტის ნაწილია. ეს არის ანაკლია გალმუხურის ტურისტულ ზონაში ელექტრონული მუსიკალური ფესტივალი Jamfest 2017, რომელმაც გახსნის პირველივე დღეებში 10,000-ზე მეტ ვიზიტორს უმასპინძლა, სადაც 64% უცხოელი იყო. რაც შეეხება ფესტივალის ბიუჯეტს, ჯამში 17 მილიონი ლარი შეადგინა, აქედან 15%-ია სახელმწიფოს კონტრიბუცია. Jamfest 2017 განმუხურში 14 ივლისს დაიწყო და 33 დღის განმავლობაში, ანუ 15 აგვისტომდე გაგრძელდება. ფესტივალზე 500-ზე მეტი არტისტი დაუკრავს, მათ შორის იქნებიან ელექტრონული მუსიკის საერთაშორისო დონის ვარსკვლავებიც. მარტო Jamfest-ის ტერიტორიაზე არის 2800 ადამიანი დასაქმებული, ანუ 2800 სამუშაო ადგილი არის შექმნილი მარტო Jamfest-ის ტერიტორიაზე. გარეთ დატვირთულია ყველაფერი, რაც კი არსებობს და ბუკინგზე შეხვიდეთ ანაკლია ჩაწეროთ, ლამის sold-out-ია ყველაფერი და ათეულობით მილიონი ლარი და თუ 100 მილიონი არა წელს დაიხარჯება სამეგრელოს რეგიონში. კიდევ ერთი ღონისძიება, რომელიც წელს 27 ივლისიდან 30 ივლისის ჩათვლით ბათუმის ჩოგბურთის კლუბის ტერიტორიაზეა ჩანიშნული ბათუმის შავი ზღვის რიგით მე-11 ჯაზ ფესტივალია. წელს საფესტივალო ზონა რამდენიმე ნაწილად დაიყო და ბილეთების ფასებით შესაბამისად გადანაწილდა. ფესტივალის მონაწილე მუსიკოსები კი Jamiroquai, John Stone, დილა Soul და ასევე MF Robots იქნებიან. აქვე დავამატებ, რომ ფესტივალს კორი ჰენრი გახსნის თავის ბენდთან ერთად, რაც შეეხება უკვე მომდევნო წლის გეგმებს, კერძო სექტორის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ 2018 წლის საფესტივალო პროგრამაზე შემოდგომიდან დაიწყება მუშაობა და უახლოეს მომავალში პრეს-კონფერენციაც დაიგეგმება. მადლობა მარიამ ადამიანს ამ თემაზე მაია სიდამონიძე პოტრელ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი და ჩვენთან წამყვანი გააგრძელებს საუბარს მამუკა ბერძენიშვილთან ტურიზმის ინსტიტუტის აღმასრულებელ დირექტორთან, რომელიც სკაიპის დახმარებით შემოგვიერთდება. მაია დილამშვიდობის მისაუნ ბატონავკას. დილამშვიდობის ფაქტიურად ჩვენ უკვე ვუყურებთ, რომ ფესტივალების სეზონია და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელ რუბრიკის თემა სწორედ ყოფილიყო საქართველოში ჩატარებული ფესტივალები, Jamfest, Jazz ფესტივალი, Check-in Georgia-ს ასე ვთქვათ კონცერტები დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ქართველი თუ არა ტურისტები ესწრებიან ამ ღონისძიებებს, მათ შორის გარკვეულ ღონისძიებებზე დასწრება მეც გადავწყვიტე. თუმცა ვინაიდან მილიონობით ლარი საქართველოს ბიუჯეტიდან იხარჯება გარკვეული ფესტივალების და კონცერტების დაფინანსებაზე, ცხადია საზოგადოებაში ჩდება კითხვები, ალბათ ეს კითხვები მინიმუმამდე იქნებოდა დაყვანილი თუ ეს რეალურად უფრო გამჭირვალე იქნებოდა მონაცემები, მაგრამ ვინაიდან დღევანდელ დღეს ნაკლებად გამჭირვალეა თუნდაც რაღაც სტატისტიკური მონაცემების შემოსავლები და რეალურად დანახარჯები, აქედან გამომდინარე ჩვენ თვითონ გადავწყვიტეთ, რომ უფრო დეტალებს ჩავძიებოდით და წარმოგვედგინა თქვენთვის რაღაცა ის მონაცემები, რაც მოვახერხეთ, რომ მოგვეწიებინათ. დღევანდელი ჩვენი რუბრიკის პირველი სტუმარი არის მამუკა ბერძენიშვილი, რომელიც სკაიპით ჩაგვერთვება და თავის აზრს გვეტყვის, ასე ვთქვათ, ამ ღონისძიებებთან დაკავშირებით. მამუკა, დილამშვიდობის, დიდი მადლობა სკაიპით სტუდიაში სტუმრობისთვის. ჩემი პირველი კითხვა იქნებოდა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად საჭიროა რეალურად ასეთი ტიპის ფესტივალები დაფინანსდეს სახელმწიფო მხრიდან და რატო შეიძლება იყოს კერძო შემოსავლიანი პროექტი? პირველ რიგში ჩვენ ალბათ უფრო კომპლექსურ საკითხზე უნდა ვისაუბროთ, ვიდრე კონკრეტულად მაგალითად Check-in Georgia. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ჩვენი მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ქვეყანას არ გააჩნია ტურიზმის განვითარების სტრატეგია, რაც საბოლოო ჯამში ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ ზუსტად ვიცოდეთ მაგალითად რას ვყიდით, როდის ვყიდით კონკრეტულ რეგიონების მიხედვით, რა ტურისტულ პროდუქტებზე ან რა შეთავაზებებზე უნდა კეთდებოდეს აქცენტი. შესაბამისად აქედან გამომდინარე არ გაგვაჩნია ეგრეთ წოდებული ბრენდი და თავისი ბრენდის პლატფორმა, ანუ ჩვენ არ ვიცით სეზონების მიხედვით, რეგიონების მიხედვით და ასევე ეროვნულ დონეზე რა განაპირებს, ესე ვთქვათ, ვიძლევით საქართველოს ან პირობითად მაგალითად აჭარის შემთხვევაში კონკრეტული სეზონების განმავლობაში. აქედან გამომდინარეობს, რომ ღონისძიებები ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია, თუმცა როცა მიზანი არის დამატებითი უცხოელი ტურისტების ნაკადის მოზიდვა საქართველოში, რამდენად ფიქრობ, რომ ეს თანხები ამართლებს ამ მიზანს?
აქედან გამომდინარე სწორედ სტრატეგია უნდა ამბობდეს იმას, რომ არის თუ არა საჭირო მსგავსი კონცერტების ჩატარება და თუ არის საჭირო, შემდგომ უკვე ეს უნდა ხდებოდა, შემდგომ უკვე ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გაადვილებს იმ პროცესს, რომელიც დღეს ესე ბუნდოვანია, იგივე გამჭვირვალობა, იგივე შედეგის გაზომვა და ასე შემდეგ. ამიტომ თუ ჩვენ გვექნება სტრატეგია, შესაბამისად გვეცოდინება გვჭირდება თუ არა ეს კონცერტი, წინააღმდეგ შემთხვევაში გამოდის რომ Check-in Georgia არის უბრალოდ კონკრეტული პიროვნებების კარგი იდეა და შესაბამისად მუშაობს თუ არა ეს ამის გაზომვა სწორედაც ამიტომაც გვიჭირს. თუმცა თუ ცალკე აღებულ პროექტს ავიღებთ Check-in Georgia-ს და მასთან მიმართებაში არსებულ კონცეპტებს, რა თქმა უნდა ეს არ არის ცუდი იდეა და ზოგადად ჩემზე კარგად მოგეხსენებათ ალბათ რომ მსგავსი ღონისძიებები სტიმულირებას უწყობს ხელს ტურიზმის განვითარებისა, მაგრამ უნდა აღინიშნოს ის რომ ეს კონცერტები მაგალითად მე ბათუმის შემთხვევაში ვიტყვი, რომელიც თვარცები შარშან ბათუმთან მიმართებაში 23 მილიონი დაიხარჯა და ეს ხდებოდა მხოლოდ იმ სეზონზე, როცა ტურისტების რაოდენობა ისედაც დიდია ქალაქში, რეგიონში და ზოგადად ქვეყანაში და რეალურად მსგავსი ინექციები არ არის აუცილებელი ტურიზმის სტიმულირებისთვის, ამიტომ ალბათ დიდი ალბათობით უბრალოდ ამ კონცერტების ჩატარება უფრო უპრიანი იქნებოდა ეგრეთ წოდებულ დაბალი აქტივობის მქონე ტურისტულ სეზონზე, ჩვენ რეალურად თანხმდებით იმაზე, რომ თვითონ პროექტი, იდეა და მიზანი ძალიან კარგი არის, თუმცა ამის იმპლემენტაცია ხდება გარკვეულწილად არასწორად. ერთი რომ პირიქით არასეზონის მაგივრად სეზონზე ხდება ამ ღონისძიებების ჩატარება, როცა ისედაც კურორტები და ტურისტული მიმართულებები დატვირთული არის. მეორე ვფიქრობ თუ არა რომ ღონისძიებების კალენდარიც გარკვეულწილად თუნდაც ერთი წლით ადრე უნდა იყოს და ამის რეკლამირება ხდებოდეს საერთაშორისო ბაზრებზე. ეს ერთმნიშვნელოვანია თუ მსგავსი რაოდენობის ბიუჯეტი გამოიყოფა სახელმწიფოს მხრიდან. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ძელვადიანი და ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ მხოლოდ ერთი წლის გეგმა და ერთი წლის ბიუჯეტი. სახელმწიფომ მინიმუმ რამოდენიმე წლიანი გეგმა უნდა წარმოადგინოს და რამოდენიმე წლიანი კალენდარი წინასწარვე. მაგალითად იდეაში იგულისხმებოდა რომ აჭარაში დაწყებული გასული წლიდან გაგრძელებული რამოდენიმე წელი უნდა ყოფილიყო Check-in Georgia ამ რამოდენიმე ათეული მილიონის მქონე ბიუჯეტის პროგრამებით, თუმცა როგორც ხედავთ, შარშან მაგალითად ეს ყველაფერი ჩატარდა აჭარაში, მაგრამ წელს არაფერი აღარ ტარდება, ანუ შესაბამისად არც სტრატეგია, არც ხედვა არ გააჩნია ამ პროექტს და ის ეფექტიც, რომელიც თუნდაც ბუნდოვანია და გაზომვა რთულია, რომელიც შარშან მიიღო აჭარამ ამ პროექტის შედეგად, ის ეფექტიც კი დაიკარგა, იქიდან გამომდინარე, რომ წელს უკვე ეს აღარ ტარდება. ანუ თუ ჩვენ ამ პროექტს განვიხილავთ მნიშვნელოვან მასტიმულირებელ ფაქტორად, მიუხედავად იმისა, რომ სტრატეგიის ნაწილი არა და ზოგადად სტრატეგია არ გაგვაჩნია, მაშინ რაღაც ელემენტარულ ლოგიკას მაინც უნდა ექვემდებარებოდეს მისი არსებობა რეგიონალურ თუ ნაციონალურ დონეზე, ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ის ელემენტარული ეფექტიც კი დაუკარგეთ, იმიტომ რომ ამას თანმიმდევრული ხასიათი არ აქვს. სარეალიზაციო არხები უფრო ეფექტურად რომ ყოფილიყო ათვისებული, თუნდაც ადგილობრივ ტურისტულ სააგენტოებისთვის მიეცათ გარკვეული რაოდენობა თუ მიეყიდათ ბილეთების და შემდგომ ისინი უკვე გადაყიდნენ თავიანთ საერთაშორისო პარტნიორებთან. უფრო, ასე ვთქვათ, გაყიდვების კუთხით, რომ დამატებითი ტურისტები მოვიზიდოთ, უფრო ეფექტური ხომ არ იქნებოდა? ეს ერთმნიშვნელოვანია, ეს ისევ და ისევ მივყავართ ამ საკითხს სტრატეგიასთან, რო ქონოდა ჩვენ სტრატეგია ერთი ტურიზმის განვითარების და შემდგომ აქედან გამომდინარე უკვე ამ კონკრეტული პროექტის სტრატეგია, ამ სტრატეგიაშივე წინასწარვე უკვე გამოჩნდებოდა თუ ვის, როდის, რა ეტაპზე უნდა მიეწოდო ინფორმაცია და როგორ უნდა გაყიდო. რა თქმა უნდა, სტრატეგიის არსებობის შემთხვევაში ძალიან ლოგიკურია ის, რომ ტუროპერატორებმა, სასტუმროებმა, ტურისტულმა საინფორმაციო ცენტრებმა და ასე შემდეგ თავიდანვე, ანუ მინიმუმ ერთი წლით ადრე უნდა იცოდნენ ამ ღონისძიებების შესახებ და არა რამოდენიმე თვით ადრე, როცა ტურისტს უკვე როგორც წესი დაგეგმილია. ლევან, როგორ ფიქრობ, დანახარჯები ვიცით, დაახლოებით შარშან 40 მილიონი დაიხარჯა წელს, ზუსტი ციფრი არ ვიცი, ალბათ დაახლოებით 20-30 მილიონს კვლავ გადააჭარბებს. შემოსავლების კუთხით რამდენად შემოსავლიანია ეს პროექტი და სად მიდის ეს შემოსავლები, შე როგორ ფიქრობ? შემოსავლების კუთხით ცოტა რთულია საუბარი, იქიდან გამომდინარე, რომ იგივე ეს აღნიშნული კვლევაც ვერ ადგენს კონკრეტულ რაოდენობას ამ პროექტთან მიმართებაში, მაგრამ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა,
თუ საუბრობთ იმაზე თუ სად მიდის ეს თანხები, პირველ რიგში იმ მომსახურების სფეროში, რომელსაც პირდაპირ კავშირი აქვს ტურისტთან და ისევ რა თქმა უნდა ეს თანხები რჩება საქართველოში როგორც პირდაპირ ასევე ირიბი სახით, რომელიც აისახება ბიუჯეტში ან ალბათ გაყიდული ბილეთების თანხებიც უკან შედის ალბათ ბიუჯეტში, ვიმედოვნოთ. დიდი იმედი გვაქვს და ნუ ეს ალბათ ამაში ეჭვიც არ უნდა გვეპარებოდეს რომ ეს ხდება, მაგრამ აქ ეს პრობლემა მაინც არ არის, პრობლემა არის ის რომ ჩვენ არ გვაგვაჩინა კონკრეტული ხედვა და პრობლემა არის ის რომ ჩვენ შევეჩვიეთ პროექტების კარგი იდეების საფუძველზე შეფასებას და არა მისი შედეგების საფუძველზე შეფასებას. ეს არის ყველაზე დიდი მადლობა, მინდა მოგიხადო სამწუხაროდ დიდი დრო არ გვაქვს, თუმცა პატარა რეზიუმეს გავაკეთებთ. იმედია პირველ რიგში შენს მიერ დაარსებული ტურიზმის ინსტიტუტი მალე ასეთი ტიპის კვლევებსაც დადევს. მეორე მხრივ ჩვენ ვიხილეთ რომ საჯარო სექტორის წარმომადგენლები გარკვეულწილად ამ პროექტის გარშემო კითხვებით ღიზიანდებიან, თუმცა როცა ამდენი ფული იხარჯება სახელმწიფოს ბიუჯეტიდან, რა თქმა უნდა, ბუნებრივი არის რომ არსებობს საზოგადოებაში კითხვები, ჩვენ ვცდილობთ რომ ამ კითხვებს გავცეთ პასუხი და რაც უფრო მომავალში გამჭვირვალე იქნება და თუნდაც გარკვეულწილად რეკომენდაციები დაგეგმვის და იმპლემენტაციის კუთხით იქნება გათვალისწინებული, დარწმუნებული ვარ რომ ეს პროექტები უფრო ეფექტური გახდება, მაგრამ მე მაინც მომავლისთვის ვიმედოვნებ რომ კერძო პროექტების სუბსიდირება მინიმუმამდე დავა და უკვე ასეთი ტიპის კომერციული პროექტები უკვე თავის თავს თვითონ შეინახავს და მიზანსაც უფრო უკეთესად მომსახურება. ჩვენ მეორე თემა გვაქვს და უკვე ანა გაგაცნობთ დღეს. მადლობა მაიკო. ახლა კიდევ ერთ საკითხს უნდა გადავიდეთ. სრულფასოვანი წამყვალი სამყუროს თანთან კიდევ უფრო მეტად ირგებს მაია სიდამონიძე და კიდევ ერთ თემასთან დაკავშირებით იქნება საუბარი დღევანდელ საქმიან დილაში. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ საქართველოს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა კონკურენციის სააგენტოსთან და ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიების შემოღების შესახებ კანონპროექტი შეემუშავა, რომლის მიღებაც შემოდგომაზე იგეგმება. ვიდრე ამ კანონპროექტის შეფასებით ნაწილზე გადავართ, თათია ჩაფიჩა უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც თავად ამ კანონპროექტის დეტალებს გაგვეცნობს. თათია, დილა მშვიდობის, რა არის ამ პროექტის მიზანი? დილა მშვიდობის კანონპროექტის მიზანი საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე დემპინგური იმპორტისგან ადგილობრივი ინდუსტრიისთვის ზიანის მიყენების თავიდან აცილება. როგორც კანონპროექტის განმარტებით ბარათში ვკითხულობთ საგარეო ვაჭრობაში ანტიდემპინგური საკანონმდებლო ბაზის არარსებობის პირობებში შესაძლებელია საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე უცხო ქვეყნებიდან პროდუქციის დემპინგური ფასებით იმპორტს ჰქონდეს ადგილი. რისი აღკვეთის ღონისძიებასაც საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებების შესაბამისად ვერ მიმართავს. კანონპროექტის ავტორებს მიაჩნიათ, რომ რიგ შემთხვევაში დემპინგური იმპორტი აფერხებს ადგილობრივი წარმოების განვითარებას და ამცირებს დასაქმებულთა რაოდენობას. კანონპროექტის ავტორთა აზრით წარმოქმნილი კანონპროექტის მიღმა ადგილობრივ წარმოებას დემპინგური იმპორტით გამოწვეული ზიანისგან დაიცავს და უფრო მეტიც ის ხელს შეუწყობს ადგილობრივი წარმოების განვითარებას. თათია, რა გავლენა შეიძლება რომ იქონიოს ამ კანონმა იმპორტიერებზე მათ შორის? მოსალოდნელ ფინანსურ შედეგებში ვკითხულობთ, რომ კანონპროექტმა იმპორტიორებისთვის შესაძლო ნეგატიური ფინანსური შედეგები შესაძლოა გამოიწვიოს, ხოლო ამის საპირწონეთ წერია, რომ ადგილობრივ მწარმოებლებს შესაძლო პოზიტიურ ფინანსურ შედეგებს მოუტანს. ამავე კანონპროექტის ფინანსური დასაბუთებაში ვკითხულობთ, რომ მისი მიღება სახელმწიფო ბიუჯეტიდან დამატებითი ხარჯების გამოყოფას გამოიწვევს, ვინაიდან კანონპროექტის განხორციელება კონკურენციის სააგენტოში შესაბამისი სტრუქტურული ერთეულის შექმნას მოითხოვს. რაც შეეხება კანონპროექტის გავლენას ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილზე, შესწავლის ობიექტის მიმართ შემოღებული წინასწარი და სპეციალური ტარიფის ადმინისტრირების შედეგად გაიზრდება ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი. რაც შეეხება კანონპროექტით დადგენილ გადასახადის, მოსაკრებლის ან სხვა სახის გადასახდელის ოდენობას და ოდენობის განსაზღვრის პრინციპს, კანონპროექტით განსაზღვრულია წინასწარი ანტიდემპინგური ღონისძიებების გამოყენების დროს წინასწარი ტარიფის შემოღება, ხოლო სპეციალური ანტიდემპინგური ღონისძიებების გამოყენების დროს სპეციალური ტარიფის შემოღება, რომელთა ოდენობას ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში საქართველოს მთავრობა ადგენს. კანონპროექტი შესაბამისობაშია ევროკავშირის დირექტივასთან, ასევე ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციაში საქართველოს წევრობით აღებულ ვალდებულებებთან და არ ეწინააღმდეგება საქართველოს ორმხრივ და მრავალმხრივ ხელშეკრულებებს. კანონპროექტი 26 მუხლისგან შედგება და როგორც საუბრის დასაწყისში აღინიშნა, მისი მიღება შემოდგომისთვის იგეგმება.
მადლობა თათია ჩაფიჩაძეს. კანონ პროექტთან დაკავშირებით ეჭვი მაქვს, რომ ახალ სეზონზეც ბევრს ვისაუბრებს. დღეს კი ისევ მაია სიდამონიძე და ახლა მისი სტუმარი უკვე ნატა კვაჭანტირაძე ტურიზმის ასოციაციის ხელმძღვანელი გააგრძელებენ ამ თემაზე საუბარს. მივესალმები მაიკო შენს კიდევ ერთ სტუმარს. დიდი მადლობა, მოგესალმები. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ დღეს ჩვენთან მოსულიყავი. ჩვენ პრინციპში გუშინ ვისაუბრეთ უკვე ამ კანონ პროექტის შესახებ და ამიტომაც გადავწყვეტეთ, რომ რაღაცა პატარა, ასე ვთქვათ, სტუდიის დრო დაგვეთმო, იქიდან გამწვევ ჯერ კიდევ ვიცით, რომ დეტალები არ არის ცნობილი, მაგრამ მე პირადად მიჩნდება კითხვა, რამდენად ეს კანონ პროექტი არის ხელშემწყობი ტურისტული ბიზნესის განვითარებისთვის. მოგესალმები, მოგესალმები მაყურებელს. ზოგადად, როცა ტურიზმზე ვსაუბრობთ, ტურიზმი ძალიან სენსიტიური მიმართულება გახლავთ ეკონომიკის და მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, შეხებები ძალიან, ასე ვთქვათ, ფაქის მიდგომებს გულისხმობს. თუმცა ვფიქრობ, კანონის შემოღება გარკვეულწილად დააბალანსებს იმ პრობლემატიკას, რომელიც დღეს არსებობს ტურისტულ ინდუსტრიაში. აქ საუბარი ამ ფასთან მიმართებაში პოლიტიკაზე, რომელიც განაპირობებს ზუსტად იმ საკითხების წამოწევას, რომელიც უჩნდება კერძო სექტორს, როცა საუბრობენ დემპინგის თემაზე. თუმცა ეს საკითხი კიდევ განხილვის პროცესშია და ჩვენც მკვეთრად ვართ ჩართული ამ პროცესში. თქვენ აღნიშნეთ ჩვენი საუბრის დროს, რომ ეს შეიძლება უფრო ნეგატიურად აისახოს უცხოურ, ასე ვთქვათ, კომპანიებზე, რომლებიც აქ შემოდიან და ასე ვთქვათ, ტუროპერატორები იქნებიან, ეს ტურისტული სააგენტოები, ტურისტული ბიზნესები რეალურად აქ ოპერირებენ. როგორ შეიძლება ეს მათზე რეალურად აისახოს და მომავალში ალბათ ინვესტიციების კუთხითაც არ იქნება კარგი? დიახ, როცა საუბრობთ, ასე ვთქვათ, კომპანიებზე, რომლებსაც საქართველოში ოპერირება სურს, ამ შემთხვევაში მათი პრივილეგია ის არის, რომ ისინი წარმოადგენენ მსხვილ ბიზნესებს და თავისთავად მათ საშუალება აქვთ საკმაოდ დაბალი ფასებით შემოვიდნენ ბაზარზე. თუმცა ეს არამართებული ამ კონკრეტულ პრობლემა დიდი ამ დემპინგთან დაკავშირებული, რომ თუნდაც ღირდეს ეს კანონ პროექტი გავრცელდეს ტურიზმის სექტორზე. ზოგადად, როგორც აღნიშნა, კანონი ზოგადად გულისხმობს ვაჭრობასთან მიმართებაში, ესე ვთქვათ, ვაჭრობის კუთხით შემოღებას და თავისთავად ამ შემთხვევაში, რადგანაც სერვისის სფეროს განეკუთვნება ტურიზმი, მოიაზრება თავისთავად, თუმცა ვფიქრობ, ტურიზმთან მიმართებაში განსაკუთრებული მიდგომები იქნება საჭირო. თუმცა ჩვენს ტურისტულ ინდუსტრიაში ზოგჯერ არ სწორი გაგება ხდება დემპინგის და მას აიგივებენ კონკურენცია, ანუ ვერ ხდება გამიჯვნა დემპინგის და კონკურენციის. სწორედ ამ მიზნიდან გამომდინარე, ჩვენ როგორც ასოციაცია, ჩვენი წევრებისთვის მაქსიმალურად ვახდენთ ინფორმირებულობას სწორად აღიქვან ამ პრობლემის არსებობა. ზოგადად და გქონია შემთხვევები, როცა მოგვიწევია კონკურენციის ცენტრის წარმომადგენლები, რათა მათ მიეწოდებინათ სწორი განმარტება დემპინგ უბრალოდ მხოლოდ არ გულისხმობ თემას, გულისხმობ თუნდაც ტერმინოლოგიას. ამ შემთხვევაში უფრო უმჯობესი იქნება ჩემის მოსაზრებით მოხდეს მეტი ინფორმირებულობა ბიზნესის, არა მარტო სატელევიზიო შოუებში თუნდაც ექსპერტების მოწვევით, არამედ კონკრეტული შეხებითაც, მათთან მისვლით და ინფორმაციის გავრცელებით, სწორი ახსნა განმარტებით, რომ არ მოხდეს, ესე ვთქვათ, არასწორი აღქმა კონკურენციის და დემპინგის. ამ კანონ პროექტის შემოღება რაღაც დამატებით პროცედურებთან ხო არ იქნება დაკავშირებული? ვფიქრობ, იქნება, როგორც აღნიშნა, ეს გარკვეულწილად გარკვეული სტრუქტურის გაჩენასაც კი გამოიწვევს ალბათ სახელმწიფო სტრუქტურას გულისხმობ, რომელიც ესე ვთქვათ, ცალკე იმუშავებს ამ თემასთან მიმართებაში, იქიდან გამომდინარე, როცა დემპინგში ადანაშაულებ ამა თუ იმ ბიზნესს, ამას სჭირდება მოკვლევა, რამდენად სწორია ეს ინფორმაცია და ამას სჭირდება გარკვეული ადამიანური რესურსები, რათა მოხდეს სწორად შესწავლა პრობლემატიკის. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის, იმედია მომავალში კიდევ გვესტუმრებით. ამ სეზონზე ტურიზმის რუბრიკა გემშვიდობებად სექტემბრამდე სამწუხაროდ, მაგრამ დროებით და იმედია, რომ უფრო საინტერესო თემებით შემოგიერთდებით სექტემბრიდან. დარწმუნებულია, რომ არანაკლებ მრავალფეროვანი, არანაკლებ საინტერესო და არანაკლებ პოპულარული თემები იქნება მომავალი სეზონიდან. მადლობა მაია სიდამონიძეს მთელი ამ სეზონის განმავლობაში საინტერესო რუბრიკებისათვის. ჩვენ ახლა მას უფრო საფუძვლად და კარგად დავამშვიდობებით რეკლამის დროს, თქვენ კი რეკლამას გიტოვებთ და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით.
საზღვარგარეთ განათლების მიღების შესაძლებლობა სხვადასხვა პროგრამების, გრანტებისა თუ კონკურსების საშუალებით ყოველწლიურად უფრო და უფრო მრავალფეროვან არჩევანს იძლევა და სულ უფრო მეტ ახალგაზრდას აძლევს სასურველ უნივერსიტეტში სწავლის გაგრძელების შესაძლებლობას. ერთ-ერთი და ბევრისთვის ნამდვილად მთელი ცხოვრების განსაზღვრელით შეიძლება აღმოჩნდეს განათლების საერთაშორისო ცენტრის ყოველწლიური კონკურსი. 2017-18 სასწავლო წლის სასტიპენდიო პროგრამების შედეგების ამ ნაწილში ცნობილია, წელს განათლების საერთაშორისო ცენტრმა სტუდენტების მეოთხე თაობაში არჩია, ვისაც საშუალება მიეცემა როგორც სახელმწიფო დაფინანსების, ასევე საერთაშორისო სასტიპენდიო პარტნიორობის სქემის ფარგლებში სამაგისტრო და სადოქტორო ხარისხი მოიპოვონ ქვეყნის ფარგლებს გარეთ. წერს შერჩეული ბენეფიციარები მსოფლიოს საუკეთესო უმაღლეს სასწავლებლებში ისწავლიან, მათ შორის შტატებში, უნგრეთში, საფრანგეთში, დიდ ბრიტანეთში, შვედეთში, ნიდერლანდებში, ესპანეთში, კანადაში ჩამოთვლილი ძალიან დიდია. რა პრინციპით ხდება შერჩევა, ვინ გახდნენ წელს ის სიღრმიანები და ვის ექნება შესაძლებლობა რომ სწავლა საზღვარგარეთ გააგრძელოს და საერთოდ რა პრინციპით მუშაობს ეს სქემა? ნინო ტაბატაძე განათლების საერთაშორისო ცენტრის დაფინანსებულ სტუდენტთან და ნიკოლოზ მელქაძესთან განათლების საერთაშორისო ცენტრის კომისიის წევრთან გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნიკოლოზ, დავიწყებ თქვენგან საუბრით, წლევანდელ შედეგებს როგორ შეაჯამებთ და როგორ შეაფასებთ და საერთოდ ამ 4 წლიანი 4 ნაკადის შედეგების შეჯამება როგორ შეგვიძლია? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით მაყურებელს. წელს დაფინანსდა 200-ზე მეტი სტუდენტი, აქედან 100 იყო პირდაპირ სახელმწიფოსგან დაფინანსებული, ხოლო დანარჩენი ნაწილი, მაგალითად 12 სტუდენტი იყო Fulbright-ს ამერიკისგან დაფინანსებით, 80 სტუდენტი უნგრეთის სტიპენდიით დაფინანსებული, ხოლო 20 სტუდენტი იყო საფრანგეთის. ჯამში და თანხებით რომ დავაკონკრეტოთ, სახელმწიფოს მხრიდან რამდენია გაღებული და ჯამში რამდენი არის? მე თვითონ კომისიის წევრი ვიყავი, თუმცა არ წამოვადგენ ცენტრს. 2015 წელს მივიღე მონაწილეობა სასტიპენდიო კონკურსში და გავიმარჯვე. ეს იყო მეორე წელი, რაც ცენტრმა დაიწყო საქმიანობა და მოვიპოვე სტიპენდია, წავიდი სასწავლებლად ნიდერლანდების სამეფოში, გრონინგენის უნივერსიტეტში, რომ ესწავლო საერთაშორისო სამართალი და საერთაშორისო ორგანიზაციების სამართალი. შარშან დაუბრუნდი წარჩინების დიპლომით და სხვა წარმატებებით და შემდეგ დავიწყე აკადემიური საქმიანობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ასევე საქმიანობა აქ. სხვა აქტივობებთან ერთად რაც ამ ცენტრთან ერთად ვიყავ ჩართული, მაგალითად კონცეფციაში მივიღე მონაწილეობა საგრანტო პროგრამის ასევე კურსდამთავრებად ქსელში. ამ მიზნების გამო შემოთავაზეს, რომ როგორც კურსდამთავრებული ყოფილიყავ კომისიის წევრი უნგრეთის სასტიპენდიო კომისიაში. თვითონ ჩემს გარდა სხვა ყოფილი სტიპენდიანტიც იყო ჩართული, ასევე საელჩოს წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები იყვნენ კომისიის წევრები. კომისია რა პრინციპებით ხელმძღვანელობდა? არის პრიორიტეტული საგნების ნუსხა, რომლის სასწავლებლათაც სიტყვაზე მეტი შანსია, რომ ამ სფეროების მხრივ განვითარებულმა სტუდენტებმა დაფინანსება მიიღონ, თუ უნივერსიტეტები არის კრიტერიუმი, უნივერსიტეტის პრესტიჟულობა, ანუ რა არის ძირითადი პრინციპები, რის მიხედვითაც კომისია იღებს გადაწყვეტილებას? მადლობა კითხვისთვის. რეალურად სააპლიკაციო პროცესი და შერჩევის პროცესი კომისიისთვის არის ძალიან კომპლექსური, ძალიან ბევრ დეტალს ექცევა ყურადღება. თქვენ რაც აღნიშნეთ, ანუ რამდენად პრესტიჟური და კარგი უნივერსიტეტია, რამდენად ხარისხიან განათლებას მიიღებს აპლიკანტი, რამდენად საჭირო არის ეს სფერო სახელმწიფოსთვის მომავალში, რათა ვიცით რომ დაბრუნდებიან შემდეგ საქართველოში უნდა იმუშაონ სტიპენდიანტებმა, ასევე მისი მოსწრება, რამდენად აგრძელებს ის უკვე მიღებულ აკადემიურ კვალიფიკაციას შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ დეტალს ექცევა ყურადღება. მთავარი არის, რომ შეჯიბრებითობის პრინციპი იყოს დაცული და გამჭვირვალობა კომისიის მუშაობისას და წელს მართლა ძალიან ბევრი ერთ-ერთი ყველაზე უძლიერესი ნაკადი იყო. და არის კვოტები რომელიმე მიმართულებებზე, რომელიმე საგნებზე ან რომელიმე თქვათ ქვეყნებზე ან უნივერსიტეტებზე. ეს არის შერჩევით და რეიტინგის მიხედვით, რომელიც როგორც თქვენ თქვით, ბევრი კრიტერიუმით გინდება? დიახ, თავიდანვე არ არის კვოტები, მე როგორც ვიცი, ან ყოველ შემთხვევაში ჩვენ პროგრამაზე მე სადაც ვიყავ კომისიის წევრი, ეს უკვე შემდეგ კომისიის მუშაობის და აპლიკაციების განხილვის დროს დგინდება რამდენი შეიძლება დაუშვათ. თუმცა მაინც ფინანსები გამოტოვეთ, ანუ არ გაქვთ ინფორმაცია ჯამში დაახლოებით რამდენი არის წლევანდელი ბიუჯეტი. თუ არ ვცდებ საჯარო ეს ინფორმაცია საიწამდეებს. ნინო, თქვენთან მინდა გადმოვიდა კითხვით
როგორ აღწერეთ აი სტუდენტის პერსპექტივა მაინტერესებს ჩვენი მეორე სტუმარი ბატონი ნიკოლოზიც ოდესღაც თქვენ გზაზე იდგა თუმცა თქვენგან მაინტერესებს წელს როგორ მოხდა თქვენი ჩარიცხვა თქვენთვის სასურველ უნივერსიტეტში რა ეტაპები გაიარეთ რა მიგაჩნიათ ყველაზე ისეთ რა მიგაჩნდათ ამ პროცესში ყველაზე რთულად გადასალახავ ბარიერებად რა არის ძირითადი მიგნებები რაც ამ პროცესის დროს ასე ვთქვათ შეიმეცნეთ და ეს გამოცდილება რომ გაუზიაროთ მომავალ ნაკადებს იგი მადლობა. პირველ რიგში მოხდა ეს აპლიკაციის შევსება, ელექტრონულად ხდებოდა აპლიკაციის შევსება, როგორც უნგრეთის სასტიპენდიო ფონდის გვერდზე, ასევე განათლების საერთაშორისო ცენტრის გვერდზე. შემდეგ დამატებითი დოკუმენტები, რაც მოთხოვნილი იყო, ამ ყველა დოკუმენტის ატვირთვა მოხდა შესაბამის გვერდებზე. და ეს დოკუმენტალური პროცედურების გავლის შემდეგ მოხდა უკვე ცენტრის კომისიის მიერ შერჩევა ყველა მონაწილის და შემდეგ გავიარეთ გასაუბრება საერთაშორისო რა იყო ის შენი შთაბეჭდილებით მთავარი კრიტერიუმი რომელმაც განსაზღვრა შენი ამ შემთხვევაში დაფინანსების მიღება ისიც ჩემი აზრით ზოგადად მნიშვნელოვანი შეკითხვა რა მიზნით მიდიხარ ანუ რატომ რა აირჩიე შემდეგ ჩამოსვლის შემდეგ როგორ აპირებ შენს ქვეყანას მოახმარო შენი ცოდნა და მე ვფიქრობ ამ კრიტერიუმებში მისაღები იყო პირობა რომელიც თანახმადად შემდეგ საქართველოში უნდა დაბრუნებულიყავი აუცილებლად და გაგეგრძელებინათ მუშაობა კონტრაქტის საფუძველზე. ჩემთვის მისაღებია იმიტომ რომ მიღებული განათლება პირადად ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ ჩემს ქვეყანას მოვახმარო. მე ვფიქრობ სხვა დანარჩენი აპლიკანტებისთვისაც ასევე მნიშვნელოვანია. თუმცა კერძო სექტორს არ აქვს ისეთი კონკურენტული ხელფასები ჩვენ საჯარო სექტორთან, ამიტომ დიდი დილემაც არ არის ხოლმე შეიძლება უცხოეთში უფრო იყოს ეს დილემა. ან კერძო სექტორში შეუძლიათ გააგრძელონ სტიპენდია. კერძო სექტორში შეუძლიათ, თუმცა რომ მხოლოდ საჯარო სექტორში. თავი საქართველოში დაბრუნდეს. და პრიორიტეტი ვის ენიჭება? ჩემი წარმოდგენით ეს იქნება აპლიკანტები, რომლებიც აპირებენ რომ მე აკადემიური საქმიანობით დაკავდნენ, რადგან ეს ცოდნა გაავრცელონ. ანუ ესეა? წელს შემოვიდა მესამე ესე ვთქვათ მოთხოვნა აპლიკანტებისთვის, რომელიც სტიპენდიას მიიღებენ უკვე, ნუ პირველი არის რომ დაბრუნდნენ, ხარისხი აიღონ დაბრუნდნენ 3 წლის მანძილზე აქ იმუშაონ და მესამე მოთხოვნა ეს არის რომ თუ შეთავაზება ექნებათ აკადემიურ საქმიანობაში უნივერსიტეტების განვითარებაში ჩაერთონ. მე პირადად ასე გავაკეთე, ჩამოსვლის მე დოქტორანტურის საფეხურზე გავაგრძელე სწავლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და გავხდი ასისტენტი, პროფესორის ასისტენტი და საერთაშორისო საზღვაო სამართალში ბავშვებს სემინარის ხელმძღვანელი ვარ. ნიკოლს იქიდან გამომდინარე რომ იურისტი ბრძანდებით და იურისპრუდენციაში ერკვევით, ბოლო დროს ძალიან აქტიურად განხილვა თემასთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ კითხვა და ეს იქნება ჩემი ბოლო კითხვა ამ შემთხვევაში შეეხებოდა დაფინანსების შეწყვეტის საკითხს, რომელიც ამ პროგრამის მონაწილეები იყვნენ. დაასახელდა კრიტერიუმად ის, რომ გაწინასწარ განსაზღვრული დაფინანსება არ იყო საკმარისი, რამაც ხელი შეუშალა ზოგიერთ სტუდენტს გაეგრძელებინათ სწავლა და რეალურად ისინი აღმოჩნდნენ მოვალენი ქვეყნის და არ ქონდათ დიპლომი იმ კონტრაქტის საფუძველზე, რომელიც ამ შემთხვევაში დაფინანსების განაწილება ხდება. რამდენად სწორია, ან შესაბამება თუ არა საერთოდ სიმართლეს ის, რომ დაფინანსების ზრდის შემთხვევაში, ან მოთხოვნილი დაფინანსების ზრდის შემთხვევაში სახელმწიფოსგან ვეღარ იღებს დამატებით თანხებს სტუდენტი, რამაც შეიძლება შესაძლოა საერთოდ შეაჩეროს მისი სწავლა-განათლების შესაძლებლობა და გახადეს იქით მოვალე. დიახ, ალბათ ამაზე ჯობია რომ ცენტრის იურისტმა გიპასუხოთ. მე ჩემი გამოცდილებიდან გეტყვით, რომ ზოგადად დაფინანსება არ ხდება 100%-ით ყველა შემთხვევაში. წელსაც ნაწილი დაფინანსდა 100%-ით, ნაწილი დაფინანსდა 70%-ით და ზოგადად სხვა დაფინანსება მოიპოვა. მე თვითონაც ნაწილობრივი დაფინანსება მქონდა, ნაწილი დამფინანსა ნიდერლანდების განათლების სამინისტრომ. ხოლო ნაწილი საქართველოს. ასე რომ ანუ როგორც ვთქვი, წინასწარ თვითონ ადგენს სტუდენტი რამდენი უნდა გადაიხოს ამ გეგმას და შემდეგ ამის ნაწილს ან 100%-ს სრულებები შედის თუ არა ამ კონტრაქტში, ანუ დამატებით თანხების მოთხოვნა
გათხრა შესაძლებელია თუ არა? ან თუ გაქვთ ინფორმაცია რა თქმა მე უნდა. არ დამჭირებია. თუმცა ასევე გეტყვით რომ იმის გამო რომ იურისტი ვარ პროფესიით და ასევე ესეთი ჭიდრო კავშირი მქონდა ცენტრთან, ომბუდსმენის სამუშაო ჯგუფში ვიყავი წელს და ეს უკვე მეორე წელია ხორციელდება. ომბუდსმენი განიხილავს აპლიკანტებს, რომელმაც ვერ გაიმარჯვეს კონკურსში და შესაბამისად შემდეგ თუ კი გამოვლინდა რაღაც მნიშვნელოვანი საპროცესო დარღვევა პროცესში ან აშკარაა რომ ის წინამდე მოხდა დისკრიმინაცია, ომბუდსმენი ამას განიხილავს და შეიძლება გადაიხედოს მისი აპლიკაცია ან რეკომენდაციით მიმართავს. წელს ესეთი ჩვენ ვერ გამოვავლინეთ, რეკომენდაციები რა თქმა უნდა დაგვიგროვდა რაღაც რჩევები, თუმცა ძირითადად მაინც არის რომ სტუდენტები რომელსაც ვერ მიიღეს დაფინანსება, გონიათ რომ მეტი შეფასებები უნდა მიიღოთ რაღაც კრიტერიუმებში, რაც გასაგებია მე თვითონ ძალიან ბევრ სტიპენდიაზე მქონდა ადრე შეტანილი და ვერ მიმიღია და ვიცი როგორი განცდაც არის. ნინო, თქვენი გეგმები? დაბრუნების შემდეგ ვაპირებ ისევ როგორც აკადემიურ სივრცეში მუშაობის გაგრძელებას, ასევე პრაქტიკულ საქმიანობაში. მე დღესდღეობითაც პრაქტიკულ საქმიანობას ვეწევი და ვფიქრობ, რომ კვლავ გავაგრძელებ საპროექტო ფირმაში. სპეციალობით ინჟინერი ვარ. ინჟინერიაზე აპირებ გაგრძელებ. ძალიან მაგარია თუ გაგრძელებ. მაგრამ აუცილებლად აკადემიური ნიკოლოზის გავსად, ხო? დიახ. თქვა იქნება. პარალელურად ვაპირებ ორივე სივრცეში. ლექციები ალბათ. დიახ. პროფესორის ხარდობის შეფასება. რო გითხრათ რომ არ მივადევნებ თვალყურს თქო, თქვენს პროფესიულობას მოვიტყუები. ძალიან ბევრი გენდერული სტერეოტიპია იმაზე, რომ გოგოები ჰუმანიტარები უნდა იყვნენ, რაც ძალიან მავნებელი. სარგებლობენ ევროპაშიც და თორცები ალბათ ამერიკაშიც ხალი ინჟინერია ზოგადად. მაგრამ არა საქართველოში. საქართველოში უნდა დააგრიოთ ეს პარადიგმა, სწორედ ეგ იგუბის მოშორთან, რომ მაქსიმალურად მოხდეს თქვენაირი ადამიანების სახალისება. თუ შეიძლება რჩევა რომ მივცე მომავალ სტუდენტებს და შეიძლება დღეს სტუდენტია და სწავლის გაგრძელებას აპირებს საზღვარგარეთ. აუცილებლად ითანამშრომლონ განათლების საერთაშორისო ცენტრთან, რადგან ძალიან დიდ საშუალებას აძლევს ესე სრულად უსასყიდლოდ. ზოგიერთი ალბათ თანადაფინანსებით არის. მე პირადად სრული დაფინანსება მოვიპოვე და ამისთანა შანსის ხელიდან გაშვება არ მეგონი რომ რომელია თქვენი რჩეული უნივერსიტეტი? ბუდაპეშტის ტექნოლოგიის და ეკონომიკის უნივერსიტეტი. ნინოს წარმატებები, ნინო ტაბატაძე განათლების საერთაშორისო ცენტრის 100%-იანად დაფინანსებული სტუდენტი, რომელიც მოქმედ და კვალიფიციურ ინჟინერად დაუბრუნდება ქვეყანას, მათ შორის აკადემიურ რანგშიც, მსგავსად ნიკოლოზ მელქაძისა, რომელიც განათლების საერთაშორისო ცენტრის კომისიის წევრია და არათუ თაკილოს, არამედ მაქსიმალურად დატვირთვა აქვს აკადემიურ ასპარეზზე. წარმატებები ნიკოლოზ თქვენ ყველას და გაითვალისწინეთ ნინოს რჩევა და ის დეტალები, რაზეც ნიკოლოზ მელქაძე საუბრობდა ჩვენს ეთერში. მოკლე რეკლამა არის, სულ მალე ნანა ბერძენიშვილთან ერთად დაგებრუნდებით. ნანა იმედია გახსოვთ ქალების ნარატივიდან, სულ რამდენიმე დღის წინ იყო. ნესკრა ჰიდროზე ვილაპარაკებთ, ნესკრა ჰესზე ვისაუბრებთ, უბრალოდ იგი ნესკრა ჰიდროს კომპანიას წარმოადგენს, აი თუ რა მიმართულებით, სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ უკვე გადაცემის ბოლო ნაწილში უკვე დაანონსებულ თემაზე უნდა ვისაუბროთ. ნესკრა ჰესის პროექტის მიმართ ინტერესი რომ არ ცხრება და ჩვენც რომ არ გველი გვაკითხები და ინტერესი, ესეც ალბათ კარგად ნაცნობი არის. პასუხები გვაქვს და ამჟამად ხელიდან ვერ უშვებთ. ეკონომიკურ სარგებლობთან ერთად ნესკრას მიმართ მისი მხარდამჭერების ოპონენტებიც მნიშვნელოვან ადგილს გაახევსეს გარემოზე ზემოქმედებაზე საძლო შედეგებს უთმობენ. ბუნებრივ და სოციალურ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში საჯაროც არის. 10 ტომიანი ანგარიში როგორც ქართულ ისე ინგლისურ ენაზე ყველასთვის ხელმისაწვდომია ვებგვერდზე ნესკრა ჰიდროჯი. ამ თემაზე სხვათა შორის ვისაუბრებთ სტუმართან, თუ ვებგვერდზე ჯერ არ შესულ ხართ და კიდევ ბევრი კითხვა გაქვთ. ნანა ბერძენიშვილს ნესკრა ჰიდროს გარემოს დაცვის და სოციალური ჯგუფის ხელმძღვანელის მოადგილეს მასპინძლობ საქმიანი დილაში მოგესალმებით. მადლობა ვისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. დროზე 21 ნომერს ჩაეწერო თქვენ. რასაც მე მხოლოდ მივესალმებ. მაგრამ მივესალმები მოვდროულად, რომ 9 აგვისტოს თვეს არისვენებთ გუშინ თქვენთან ინტერვიუს მომზადებისას. თქვენი კომუნიკაციების ხელმძღვანელთან ირინა პეტრიაშვილთან მომიწია საუბარი და გავიგე, რომ ეგრეთ წოდებული საჯარო განხილვები აგვისტოს თვეშიც გრძელდება.
ანუ საუბარი არის რომ კომპანია რა ტიპის გამჭვირვალობაზე გადის. მე თვითონ ვარ თანამონაწილე რამდენიმე საჯარო განხილვისა და ვატყობ რომ ეს რაღაცა მაქსიმალური იმითგერმიტის მიზეზი და კითხვებია კიდენ თუ მაქსიმალური ინფორმაციის მიწოდება რა არის აი თქვენი პასუხისგებლობა როგორც კომპანიის წარმომადგენლის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანების ჩართვა პროცესში, რომელზეც ეს პროექტი უშუალოდ ზემოქმედებას ახდენს. შესაბამისად, ერთი რაუნდი კონსულტაციებისა ჩვენ უკვე გავმართეთ ადგილობრივ მოსახლეობასთან და აგვისტოში ჩვენ გვინდა შევქმნათ კიდევ ერთი პრეცედენტი იმისა, რათა ჩაერთოს ადგილობრივი მოსახლეობა სხვადასხვა განხილვაში. კერძოდ კი ვაპირებთ გარკვეული ექსპერტების ჩამოყვანას. თქვენ აღნიშნეთ, რომ 10 წლისგან შემდგარი კვლევა არსებობს. შესაბამისად, ჩვენ გავხდით ამ ექსპერტებს ხელმისაწვდომს ადგილობრივი მოსახლეობისთვის და თითოეულ მოსახლეს სოფლისა ექნება საშუალება გარკვეულ სივრცეში მოვიდეს და შეკითხვები ეს იქნება უსაფრთხოებასთან დაკავშირებული შრომა, ჯანმრთელობა თუ დასაქმება, ამ შეკითხვები დასვას და ამ შეკითხვებზე მიიღოს პასუხი. კადრებზე გამახსენდა, რომელიც ეხლა მედის ნანა ეთერში პირდაპირ, რომ აგვისტოს ბოლოს აღნიშნული საჯარო დებატები ადგილობრივ მოსახლეობასთან და მოდი ესე ვთქვათ, დაინტერესებულ პირებთან იქნება თვითონ ადგილზე, ანუ საუბარია ჭუბერსა და ნაკრაში. დიახ, ეს არის ორი ხეობა, სადაც ჩვენ ვმუშაობთ და შესაბამისად მაქსიმალურად ადგილობრივი მოსახლეობის კომფორტისთვის გადავწყვიტეთ, რომ ეს უშუალოდ სოფლებში მოხდება განხილვა და არა თბილისში და განყენებულ ადგილებში. თვითონ ამ სოციალურ და გარემოსდაცვით მიმართულებას რა როლი ეკისრება მოსახლეობის მხრიდან თქვენ რა ემოციას იღებთ, რა შეკითხვებს და თქვენთვის რა მნიშვნელობის არის ანუ პროექტის შემსრულებლებისათვის ეს დოკუმენტი? ზოგადად გარემოსდაცვის და სოციალური განვითარების გუნდს ნესკა პროექტში ძალიან დიდი ადგილი უჭირავს და ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ იცით, რომ K-Water ანხორციელებს ამ პროექტს და კომპანიას გააჩნია 50 წლის გამოცდილება კონკრეტულ სფეროში. ერთის მხრივ კომპანიის კეთილინება არის იმისა, რომ სოციალური თვალსაზრისით გარკვეული პროგრამები ჩამოვაყალიბოთ და ასევე თუ კი რაიმე ზემოქმედება ხდება გარემოზე, განხორციელდეს შემარბილებელი გზები და საქმიანობები. ამას ემატება ძალიან დიდი საფინანსო ინსტიტუტების ინტერესი ამ პროექტის დაფინანსებისა, რომელთაც თავის მხრივ აქვს ძალიან დიდი მოთხოვნები გარემოს დაცვისა და სოციალური კუთხით. შესაბამისად, ყველა მხრიდან ეს პროექტი ფაქტიურად არის ესე ვთქვათ, შეიარაღებული იმისთვის, რომ მაქსიმალურად თუ კი რაიმე ზემოქმედებას ახდენს, შეიმუშაოს შემარბილებელი ღონისძიებები და ასევე განახორციელოს პროგრამები, რომელიც მდგრად განვითარებას შეუწყობს ხელს ადგილობრივად. ნანა, ის გავარკვია და ჩანს პირდაპირ ახლა აგვისტოს ბოლოს კიდევ რამდენიმე რაუნდი საჯარო დებატებისა დასტურია იმისა, რომ თემის მაქსიმალური უშუალო ჩართულობა ხდება პროცესებში, მაგრამ ცოტა მეტი რო ვისაუბროთ გარემოს დაცვით მიმართულებაზე, აი მაინც რა ასპექტებს მოიცავს, იმიტომ რომ ეს მაინც ყველაზე ისეთი პრობლემატური და თან სენსიტიური თემა არის ადგილობრივებისთვისაც და ძალიან ბევრი სხვა ორგანიზაციისთვის. მანიპულირებადით, როცა თქვა ატომელზე ვსაუბრობთ და წაკითხავთ შესაძლოა პროექტებზე მაგაზე სხვა დროს ახალ სეზონზე ჩვენთვის საუბრებთ, ნანას მაგაზე არ შევაწყოთ. 2015 წლიდან ნესკრა პროექტის ფარგლებში ხდებოდა გარკვეული კვლევები და ამ კვლევებში ორგანიზაციაში ჩართული ყავდა როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ექსპერტები და დაიდო გარკვეული ღონისძიებები, რომლებიც უნდა განხორციელდეს გარემოზე ზემოქმედების შემარბილებელი საქმიანობების მიზნით. ძალიან ზოგადი საუბარი რო არ გამომივიდეს, კონკრეტულად ალბათ ახლა მოსახლეობა გვიყურებს და აინტერესებს რა არის ეს მომენტი. კი ბატონო, ამასაც ხაზს გაუსვა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ ჩავატარებთ ვიბრაციის მონიტორინგს, იმიტომ რომ მშენებლობას თან ახლავს გარკვეული ვთქვათ ვიბრაციები და ამის ზედამხედველობა მოხდება და გარკვეულ შემთხვევაში თუ კი ნორმას გადააჭარბებს ჩვენ შესაბამის ღონისძიებებს გავატარებთ. პლუს ამას დაემატება აუცილებლად ეს არის ხმაური შემარბილებელი ღონისძიებები, რათა ადგილობრივი მოსახლეობა ნაკლებად შეწუხდეს და ამ მშენებლობას თან ახლავს ცხადია მტვერი და თუ კი დამტვერიანება მოხდება ჩვენ ამ შემთხვევაშიც გარკვეულ ღონისძიებებს გავატარებთ. მოსახლეობის ჩართულობას რაც შეეხება გიორგი თქვენ შეკითხვას რომ უპასუხოთ. მაქსიმალური გამჭვირვალობა არის ჩვენი პროექტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ უახლოეს კვირების განმავლობაში ჩვენ გეგმავთ ადგილობრივი მოსახლეობის ჩართვას სპეციალური კომიტეტის ჩამოყალიბებას, სადაც ჩვენი კომპანია კარგს გაუხსნის ჭუბერის და ნაკრას მოსახლეობას იმისთვის, რომ ისინი ჩაერთონ აი კონკრეტულად ამ ღონისძიებების გატარებაში. ჩვენ გეგმავთ, რომ ადამიანებს გარკვეული ტრენინგები ჩაუტაროთ და შემდეგ ერთობლივად განვახორციელოთ ეს ზემოქმედების გზები. სწორად მიგხვდი თუ არა, იმიტომ რომ მეტნაკლებად მაინც მესმის
პირადად თქვენი ნარატივის და კომპანიისაც ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ თქვენ ფაქტიურად კარებს აღებთ და საშუალებას აძლევთ მოსახლეობას გარკვეულწილად მონაწილეობა მიიღონ გადაწყვეტილებების მიღებაში. ეს არის აბსოლუტურად ესე ჩართულობის ეს ხარისხია ნამდვილად, რომელსაც ჩვენ უზრუნველყოფთ არა მხოლოდ გარემოს დაცვის თვალსაზრისით, არა ასევე სოციალური განვითარების თვალსაზრისითაც. და თქვენ ახსენეთ საბჭო, ხო? რა ეტაპზეა ეს საბჭო და აი დაკომპლექტება, ფუნქციონირება მისი როგორ მოხდება, გვიყურებს ახლა ბევრი და მნიშვნელოვანი იქნება რომ მათ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია. მოცემულ ეტაპზე კონცეფცია არის შექმნილი და ჩვენ გეგმავთ როგორც აღვნიშნე საბჭოში ადგილობრივი მოსახლეობის ჩართვას, ესენი იქნებიან ადამიანები, რომლებსაც აირჩევს თემის მოსახლეობა, რამოდენიმე წარმომადგენელი თითოეული სოფლიდან და შემდეგ უკვე მოხდება ამ ადამიანების გატრენინგება და მათი ჩართულობით გარკვეული ზედამხედველობის სამუშაოების გაწევა. ანუ თქვათ, ესეთი კონცეფცია არსებობს და უახლოეს მომავალში ვაპირებთ, რომ ეს უკვე ადგილობრივ თემებს გავაცნოთ. იქნება ასევე მოსახლეობისათვის გარკვეული სოციალური ნაწილიც გათვალისწინებული ამ პროექტში. აი ეს რაღაც გულისხმობს თუ არა ნაწილიც არის მე ალბათ გარკვეულწილად კომპანიის, ხო? გულისხმობს თუ არა ეს უშუალოდ იმას, რომ მათ შორის აქ ამ ჯგუფში შესული ადამიანები იქნებიან მხოლოდ მოსარგებლეები თქვენი მხრიდან ამ პროექტის თუ ეს შეეხება მთლიანად იქ დასახლებულ ადამიანებს. სოციალურ პროგრამას რაც შეეხება თავისი კუთხით სოციალური პროგრამა მთლიანად მომართულია ადგილობრივი თემების მდგრად განვითარებაზე. მიმართულებების თვალსაზრისით ჩვენ არ ზღუდავთ სოციალური პროგრამის მომხმარებლებს და კომპანიის ხედვა არის განახორციელოს ისეთი პროექტები, რომლებიც მაქსიმალურად დაფაროს ადამიანთა დიდ ჯგუფს. მიმართულებები შეიძლება იყოს ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, რადგანაც სოფლად ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე სოფლის მეურნეობის განვითარება. ტურიზმზე ვლაპარაკობ ძალიან ბევრს, ულამაზესი ხეობები, ორივე ნესკრა და ნაკრა ფაქტურად განპირობებულია იმისთვის, რომ ტურიზმი აყვავდეს და ჩვენ ვთვლით, რომ უნდა დავეხმაროთ ადგილობრივ მოსახლეობას ამ თვალსაზრისით და გარდა ამისა, ჩვენ სოციალური განვითარების პროგრამის ფარგლებში გეგმავთ ძალიან მჭიდროდ ვითანამშრომლოთ სკოლებთან და ბაღებთან, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ახალ თაობასთან ურთიერთობა და მათთვის გარკვეული ინარჩევების გაუმჯობესება. თქვენ თანამშრომლობაზე საუბრობთ და ამ დროს გარკვეული გეგმა უკვე ჩამოთვალეთ. წინასწარ საჭიროებებზე თუ იყო მოკვლევა და მათი მხრიდან თუ არის დასახელება, ანუ მათი რეაქცია ამ ყველაფერზე როგორ, ანუ მათი ინტერესები ეთანხმება თუ არა თქვენს ინტერესებს, თუ თქვენი ინტერესები წინ უძღო და მოკითხვა მათთან რა საჭიროებები აქვს. ფაქტურად კვლევის პროცესი 2015 წლიდან მოყოლებული მთლიანად ემსახურებოდა იმას, რომ ჩვენ მაქსიმალურად გაგვეთვალისწინებინა ადგილობრივი მოსახლეობის აზრი და ჩათვლის მნიშვნელოვანი კომუნიკაცია იყო მოკვლევის პროცესში, გარკვეული საჭიროებები მოსახლეობამ უკვე ჩამოთვალა და ჩვენ სულ რამდენიმე კვირის წინ მოვახდინეთ ამ საჭიროების დაკმაყოფილება. მცირეოდენი იყო, მაგრამ საწყის ეტაპზე ვთვლით ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც იყო სკოლების და ბაღების აღჭურვა. უახლოეს მომავალში ჩვენ გეგმავთ სპორტული, ესე ვთქვათ, არეალის შექმნას ადგილობრივი მოსახლეობისთვის სოფლად და ასე შემდეგ. ანუ კვლევის პროცესში დაგროვდა პრობლემები, რომელთაც ჩვენ უკვე ეტაპობრივად გადაწყვიტავთ, მაგრამ გარდა ამისა, როგორც კი შეიქმნება საბჭო, ჩვენ უკვე მოსახლეობას კიდევ ერთხელ ჩავთვალთ გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ისინი მოგვაწვდიან პროექტებს. და ისინი იქნება უკვე მონაწილეები საკუთარივე პრობლემების გადაწყვეტის და არა მხოლოდ ამ მიღმა იმისა, რომ ვიცით კონკრეტულად რა რჩება ჭუბერს და ნაკრას, თუმცა ნანაბერძენიშვილთან საუბარში რაც გამოიკვეთა და ჩანს რომ ფაქტია რომ რჩება ინფრასტრუქტურა თანაშემისწორეთ ფუნქციები ეს არის გარანტირებულად ეს არის იდეაში შედარებით განვითარებული მეურნეობები და ტურისტული ინფრასტრუქტურაც, ხო? ანუ ხო არ გამომჩა. ეს არის ის ძირითადი მიმართულებები, რომლებიც ამ პროექტის განხორციელებაში სხვადასხვა გზით, ესე ვთქვათ, მოგვარდება და დაფინანსდება, მაგრამ აქვე დავამატებდი ასევე გარკვეულწილად გაზრდილი უნარჩვევები და სხვადასხვა სწავლების კურსები, რომლებიც ჩატარდება როგორც ფერმერებისთვის, ასევე ახალგაზრდებისთვის. რასაც აძლევს საშუალებას იმ ფერმერებს და ახალგაზრდებს ჩაერთონ უკვე იმ აქტივობაში, რომელიც მილიარდიან პროექტს უკავშირდება. აბსოლუტურად. უღრმესი მადლობა. ნანა ბერძენიშვილი გსტუმრობდა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემით. იგი ნესკრა ჰიდროს გარემოს დაცვის და სოციალური ჯგუფის ხელმძღვანელის მოადგილეა. მას ხშირად შევხვდებით. მე არ ვიცი, მექნება თუ არა საშუალება და დამოდებს თუ არა პატივს კომპანია, რომ აგვისტოს ბოლოს დავესწრო ამ საჯარო განხილვას, ნახოთ, ამაზე მეც ვიფიქრებ და ალბათ ისინიც. ერთი ვიცი, რომ ანასთან ერთად ახლა დაგემშვიდობებით მე, ანა ლაპიაშვილი და შოთა დიყლევაშვილი და ხვალ დილის 8 საათზე შევხვდებით, თორემ ქალების ნარატივი შემოვარდება აქ მალე და გონცალაღიძე არ დატოვებს ჩვენგან არაფერს. საქმის კურსში ყველაფერთან დაკავშირებით ბექა ბაციკაძე 5 საათზე და
ღამით პრაიმ ტაიმში 11:15 უკლეა ჩაგაყენებთ ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. წარმატებული და შემოსავლიანი დღე ყველას.